მოგესალმებით ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას ამ შაბათ კვირას, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ წუთიდან 2 საათამდე მე გიორგი და ლიზა ვიქნებით თქვენთან ერთად და შევეცდებით, რომ ძალიან საინტერესოდ გაგატარებინოთ ეს დრო. ეს რაღაცა კადრების სტუმრებიც გვეყოლება. ეხლა კადრში რო ჩავიხედე რაღაცა ის რა კათოლიკე პასტორებს როაც შეათ ხოლმე ისინი რაღაცა. ო, არ არის მაგისობა. რომ კარგად გამოიყურებ. დიდი მადლობა, ეს მინდა დაგეთქვა და ამიტომ დავიწყე ეს ყველაფერი. Celica, celica, anunțit, meme. Iba tânără, văd, David Scott, meme bis anunțit, răzat suisa obrătă, se controlă peruani, cneva, cioindrăvândele eteri, rad căunde tradițiile rubrice, bice moghiertebit, cioini zaguarele rubrica o ori da, astfel mirian, bice moghiertebit, avis zalien s-a interesat. Zalien s-a interesat. Nishunelvani temit. Mame bi moemzat, nu n-am temistis. Mame bi rocorts colotvis. Da, astfel zalien nishunelvan temaze suisa obrăt, cioini ხშირად ვეხებით ხოლმე მენტალური ჯანმრთელობის საკითხს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და კვებითი აშლილობა, გავარკვევთ თუ რა არის კვებითი აშლილობა, როგორ უნდა ვებრძოლოთ მას და სად გადის ზღვარი. თავარი რესპონდენტი აქ თუ შეიძლება, აი ამ ეს ჩემი თემაა თუ შეიძლება. მანამდე ციფრულ გამოფენაზე გვითხარი, რომ ციფრული გამოფენის ამბები გვექნება, ხო ძალიან საინტერესოა, სხვათაშორის ძალიან მაინტერესებს. ნანახი მაქვს მე რამდენიმე და არ ვიცი თქვენ რომელი მეორედ 21 წელს რო იყო ეს გამოფენის მასში სიუჟეტი ვნახე და ძალიან საინტერესო წამოწყება იყო თავისთავად. ფაქტია რომ მე როგორც ვთქვი რაღაც დაფინანსება გაიზარდა ევროკავშირის მიმართ, იმიტომ რომ კარგი გამოხმაურება ჰქონდა და ქალებმა მოახერხეს უფრო მეტი თავის ნამუშევრის ესე იგი განთავსება და მნიშვნელოვანია ის რომ ქალთა ციფრული გამოფენა და ამიტომ რაღაც და ასევე უნდა ვთქვათ, რომ სხვათაშორის თელავში, ზაირა არსენიშვილის მუზეუმში ყოველ წელს 2021 წლიდან მეორე 2021 წელს მახსოვს, რომ პირველი ესე იგი ჩატარდა წერლების, დრამატურგების შესარჩევი, ესე იგი კონკურსი, სადაც დრამატურგები თქვენიცით, რომ ჩვენ თეატრალურ უნივერსიტეტში ესე ცალკე არასწავლიან დრამატურგიას. რამდენიმე წელი ასწავლიდნენ, ძალიან კარგი სტუდენტები შემოქრჩა აქედან, თუმცა პერმანენტ ულადრო გინდოდეს მაგალითად ჩაბარება, ამის უნდა დაელოდო, ვიღაცა უნდა გამოჩნდეს, ვიცა ასწავლის ამას და ცოტა პრობლემური საკითხია და ამისთვის შეიქმნა ძალიან კარგი რეზიდენცია ზარ, რომელიც არის თელავში, სადაც საშუალება ეძლევათ ჩვენ სცენარისტებს სრულმეტრაჟიან ფილმზე, მაგალითად შეიტანონ თავისი სცენარი, მერე კონკურსში მოხვდა და მერე სცენარი კინოს განხრით არის და მერე რაღაცა ეს სცენარები უფრო ცოტა შორს დადგნენ ამისგან, იმიტომ რომ ამის განხილვა ხდება, ძალიან კარგი მენტორები არიან იქ, რომლებიც ამ სცენარის განვითარებას უყურებენ, აკვირდებიან და რჩევებს აძლევენ ჩვენს სცენარისტებს და ამ ყველაფრის ერთ-ერთი ესე იგი საფუძვლის ჩამყრდით როგორ არის ეს ამბავი, რა სულის ჩამდგმელი არის გიორგი მუხაძე, ჩვენი რეზიდენციის დამფუძნებელი რეჟისორი და სცენარისტი, რომელიც ახლა შემოგვიერთდება და უფრო ვრცლად ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა ხდებოდა წელს 23 აპრილს რა პერსპექტივები აქვს იმას, რაც იქ მოხდა. მადლობა მოწვევისთვის და ამიტომ. სხვაშორის არ ვიცი რამდენად მართალი ვიყავი იმაში, რომ ზოგადად ეს პრობლემა იდგა ჩვენს რეალობაში, რომ მაგალითად სცენარის განვითარება, სცენარი, აი ცალკე რომ ისწავლო, ხო, სცენარის წერა ეს ისწავლებოდა უნივერსიტეტში, მე მახსოვს, რამოდენიმე კარგი სტუდენტზე კურს დამთავრებულიც ყავს, თუმცა ეს პერმანენტულად არ ხდება ხოლმე, ხო? ეს ამდენად რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა, იმიტომ რომ თუ არ ვცდები 5 წლის წინ იყო ეს პროგრამა, სამაგისტრო პროგრამა და 2 გამოშვება გამოუშვა სცენარისტების და მართლა კარგი სცენარისტები წამოვიდნენ ამ პროგრამიდან, თუმცა რატომღაც შეწყდეს დეტალები არ ვიცი, იმიტომ რომ დრამატურგია რეალურად არის ქართული კინოს გამოწვევა. და თუ არა გვაქვს თქვა უნივერსიტეტში ეს ფაკულტეტი ძალიან ძნელია ამ ცოდნას დაეუფლო რაღაც სწავლის გარეშე, ასე ვთქვათ. და აქედან გაჩნდა სურვილი, რომ ეს რეზიდენცია დაგეარსა. სურვილი ბევრი კომპონენტისგან გაჩნდა. ერთიო დრამატურგია პრობლემაა, მეორე რომ თვითონ მე მოვხდი ზაირას სახლში წლების წინ და მივხვდი რომ ეს არის გარემოს რაც შეიძლება რომ კარგ სცენარზე იმუშაო. Კარგი სცენარები დაწერილა. Კარგი სცენარები შექმნილა ნამდვილად და plus amaz daimata ის რომ ჩვენ რაღაც ეს ზაირაში შემოქმედება თავიდან აღმოვაჩინეთ და ეს ყველაფერი ერთმანეთს დაემს ხო იმიტომ რომ ხა იცით რომ ძალიან პოპულარული გახდა და ზის სინათლე ნახა ასე ვთქვათ მისმა მხატვრულმა ლიტერატურამ და სწორედ ამიტომ ვიფიქრეთ რომ არ შეიძლება ესეთი მონაპოვარი დავკარგოთ რა ერთია რომ ზაირას სახელის პოპულარიზაციასაც ეხმარება ეს პროექტი და მეორეა რომ არსებობს საქართველოში სცენარის განვითარების რეზიდენცია ლაბი ასეთ შეიძლება დავარქვათ სადაც და თან მგონია რომ თელავი არის წერილების ქალაქი რა. Წერილების იმიტომ ძალიან შვიდი წნარი ადგილია. Ყველაფერი გიწყობს ხელს იმისთვის რომ დაждე და წერო და იმუშაო რა. გიორგი, რა ფორმატით ტარდება ეს რეზიდენცია და როგორც ვიცი კონკურსის შედეგად შეირჩევენ მონაწილეები, ხო? ხომ ასეა. და შეირჩნენ უკვე. კი, უკვე ჩატარდა რეზიდენცია. კი ბატონო, ხო და რომ მოგვიყვეთ, აი როგორ ხდება მუშაობა იქ კვირის მანძილზე მენტორებთან ერთად. რანაკაია, ნახე. ხო, სასწაული. Lebo miski დავწერო რა. ესე იგი, შერჩევა ძალიან მარტივად ხდება, ეს არის სინოფსის და 17 საფუძველზე, რაც არის კლასიკური მეთოდი ამ ტიპის რეზიდენციებზე პროექტის მიღების. Შემდეგ ეს ადამიანები წელს ყავდა 6 მონაწილე, 3 მენტორი, მენტორი არ მინდა თქვა, კონსულტანტი დავარქვათ. 3 კონსულტანტი. ეს ადამიანები ერთად ჩამოდიან თელავში, სადაც ერთად ცხოვრობენ ერთი კვირის განმავლობაში. და ზაირას სახლში, რომელიც ასე ვთქვათ, შეხვედრების ბაზაა, ყოველდღიურად ვიკრიბებით, გვაქვს ჩვენი განრიგი, ასე ვთქვათ, და მიდის აქტიური მუშაობა სცენარის განვითარებაზე. Გარდა სცენარის განვითარებისა, ვთქვათ, წელს ყავდა მარჯორი ბენტეკი, ესეთი ქალბატონი, რომელიც უკვე დიდი ხანი ინდუსტრიაში მუშაობს და ფიჩისთვის ამზადებს პროექტებს, ანუ სცენარისტებს და რეჟისორებს იმისთვის, რომ ეს პროექტი შეფუთონ და წარადგინონ დაფინანსებისთვის. Plus qavda Dominik Velinski, Dominiki Cannes kinofestivalze ertet seksias khemdzvanelobs, Directors Fortnite-s xnis misi proekti da Dominik ari creative producer-i, rats ნიშნავს, რომ ის შემოქმედებითი პროდიუსერია და ამ მიმართულებით ეხმარება სცენარისტებს, რომ აი რაც პრაგმატული ინფორმაცია მიეწოდოს და ყავდა კენ ფრიდმანი, რომელიც არის ამერიკელი სცენარისტი 70-იანი წლებიდან მოყოლებული კინოში მუშაობს, ძალიან დიდი გამოცდილების ადამიანი, რომელიც NYU-ში ასწავლის ეხლა და მასთან უშუალოდ ხოლმე შემოქმედებით საკითხებზე იყო საუბარი, ერთ-ერთზე ხდებოდა ყველა მონაწილე. Ყველა კუთხეს მოიცავდა, ყველა. ხო, ვეცადეთ რომ მაქსიმალურად ეს 3 კონსულტანტი ყავდათ წელს. წელს ყავდა ეს 3 კონსულტანტი, მხოლოდ არ არის, ბევრიც კია, იმიტომ რომ არა, მე გულისხმობდი ჩვენი არავინ. Იცი რა, ხო, ჩვენი არავინ, ძირითადად გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი მიზანი არის ის, რომ ეს პროექტები ქართული კინოს ბედი ისეთია, რომ კოპროდუქციის გარეშე ძალიან რთულია საქართველოში არსებული ფულით ფილმის გაკეთება და რეალურად ყველამ ვიცით ეს პრობლემა. Ამიტომ ჩვენი მიზანია, რომ იმ სტანდარტში, ასე ვთქვათ, მოვაქციოთ, ვასწავლოთ, ანუ ერთად შევიდეთ, რომელიც ითხოვს, რასაც ითხოვს საერთაშორისო ბაზარი. ეს კითხვა თავისით დაიბადა ამ პასუხის მერე, რამდენად პერსპექტიულად თვლიან იმას, რაც საქართველოში ხდება. ანუ ის, რაც თვითონ ნახეს, რაც წაიკითხეს, რაზეც იმუშავეს, აი როგორი შეფასება მოყვა მათგან, არის თუ არა ეს საერთაშორისო ბაზრისთვის საინტერესო თემა? ხო. იმით დავიწყებდი რომ ბაზარი მე ვახსენე და ძალიან ცუდი სიტყვაა. სამწუხაროდ ყველაფერი ბაზარია. არ მომწონს როცა კინოინდუსტრიაზე ვლაპარაკობთ მითუმეტეს. და საერთოდ საქართველოს სპოტლაიტშია ისედაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წელსაც კანში ერთი ქართული ფილმი ისევ არის. თითქმის ყველა მნიშვნელოვან ფესტივალზე ქართული ფილმი უკვე ხდება, ანუ ინტერესი ქართული კინოს მიმართ ევროპულ კინოსამყაროში არსებობს. Შესაბამისად, ეს მეც მეხმარება რეზიდენციის ჩატარებაში, იმიტომ რომ როცა ადამიანებს ვეუბნები, რომ საქართველოს ჩამოხვალთ და აქ აულ სცენარებს გაიცნობთ, მათი мотиваცია უფრო საინტერესო, მათთვის უფრო საინტერესო. მითუმეტეს პროფესიონალს, რომელსაც ბევრი აქვს გაგებული ალბათ ჩვენს. ამიტომ ხო. ამიტომ მინდა თქვა, რომ საკმაოდ ისეთია რა, ეს ქართული თემატიკაც პრობლემაც საკმაოდ საინტერესოა მათთვის. თან სიმართლე თქვა არც ისე შორს ვართ ხო ამ თქვათ ხა არსებობს რუმინული ახალი ტალღა რომელიც რაღაც თავისი ისტორიულ გამოსვლებით ჩვენ გვგავს ანუ მათთვის ორიენტირება მარტივია რა ანუ ეს ენა გასაგებია რა სწორედ ეს მე მახსოვს 21 წელს კინოცენტრმა გააკეთა რაღაცა სიუჟეტი სადაც ნახე ისინი თვითონ ეს კონსულტანტები ვინც იყვნენ ჩამოსულები საუბრობდნენ იმაზე რომ ძალიან საინტერესო თემები იკვეთებოდა და მათთვის საინტერესო და ასევე მათთვის მნიშვნელოვანი იყო რაზე საუბრობს დღეს ქართული კინო, რაზე საუბრობს მაგალითად ის სცენარისტი, ვინც ეხლა წერს ამ დროში. წელს რაიმე თუ იკვეთებოდა. წელს უცნაური ტენდენცია გამოიკვეთა, რაზეც მენტორი არ კონსულტანტი გამოახდა სწორადგება. Წელს თითქოს რეფლექსი იყო 90-იან წლებზე ისე. ოღონდ უფრო ისტორიულ კონტექსში, ასე ვთქვათ, გადააზრების კონტექსში. Უფრო ასე ვთქვათ ჩვენ გვახსოვს ერთი პერიოდი ტალღა იყო რა 90-იან წლებზე ამ რაც ქუჩის ცხოვრების და ეხლა უკვე სხვა უფრო აი პოლიტიკურ კონტექსტზე იყო აქცენტი დასმული. ერთი სამი პროექტი იყო ამის შესახებ რა. ესე იგი ეს რაღაცას ნიშნავს, რაღაც მანიშნებელი. კი. კიდე ანუ რაღაცნაირად აწუხებთ ქართველ დრამატურგებს ეს თემა და უნდათ ამაზე საუბარი. ფაქტია რომ რაღაცა ჯერ კიდე ვერ როგორც ჩანს. რამდენ სცენარზე იყო მუშაობა? 6 სცენარზე იყო მუშაობა და 6-ივე სხვადასხვა ეტაპზე იყო. ანუ როდესაც ჩვენ ვარჩევთ, ვცდილობთ რომ სხვადასხვა ერთი შეიძლება სულ იდეის დონეზე იყოს, ერთი უკვე სცენარი დაწერილია და აი ძალიან ახლოს არის გადაღებასთან, მაგრამ მაინც ბოლო სტრიხები შედის. და ერთი მოკლემეტრაჟიანიც ჰქონდა თაკი მომლაძის პროექტი, რომელიც პირდაპირ ჩვენგან წავიდა ავსტრიაში ფესტივალზე, იმისთვის რომ ეს პროექტი წარედგინა და რაღაცნაირად გავავარჯიშეთ, წასვლამდე როგორ წარედგინა პროექტი. Შეგვიძლია თქვათ აი სცენარის რა ნაწილშია ხოლმე პრობლემა, ასე ვთქვათ. და თუ არის რაღაცა ისეთი ასპექტი, რომელიც აი საერთო არის ხოლმე. იცი, ეს ისეთი ინდივიდუალური ამბავია, რომ აი ეს ვერ განაზოგადებთ. ზოგადად როცა საუბრობთ დრამატურგიაზე და დრამატურგიის პრობლემაზე, აი გიორგი სწორად დაიწყო, აქ არის საუბარი აი თლიანად ამ სისტემასთან ჩვენი ურთიერთობა ისე რომ არ გვაქვს აკადემიური განათლება ამ მიმართულებით და არც არაფორმალური განათლება ამ მიმართულებით არ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ გვყავდა რამოდენიმე კარგი სცენარისტი საქართველოში. ეხლაც გვყავს, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას არ ეძლევა ხასიათი იმის, რომ ეს ადამიანები ერთად ერთმანეთს შეხვდნენ, ხო, სისტემა იყოს და სტრუქტურა იყოს. ამიტომ აი ესე კონკრეტულს ვერაფერს ვერ გიპასუხებთ, მაგრამ ზოგადად ვიცი, რომ ქართულ კინოსაც როცა შევხედავთ, მეც რეჟისორი ვარ და მეც მქონია დრამატურგიაში პრობლემები რა, იმიტომ რომ ალბათ მივხვდებით რა რადაც საუბრობ რა. ხო, ეს არის კინო პერსონაჟის განვითარება, კინო სიუჟეტის განვითარება თუ სტრუქტურა თუნდაც, ან თუნდაც სცენარის ფორმალური ნაწილი რა ფორმატში უნდა დაიწეროს სცენარი, რა დრო ჭირდება რეალურად სცენარზე მუშაობას, თქვათ, ისიც ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავიაზროთ რომ რატო ვაკეთებთ ამ რეზიდენციას, ხო, აი სცენარის წერის პროცესი არის გრძელი და რთული პროცესი, რომელსაც ჭირდება რაღაცა სიწნარე და სიმშვიდეც, ხო, აი იმიტომ მივდივართ თელავში და იმიტომ ვცდილობთ რომ მონაწილეებს შეუქმნათ რაღაცა მეტნაკლებად შესაძლებელი, რომ მოწყდნენ ამ ქალაქის ცხოვრებას და პირად პრობლემებს წოდახან და სადღაც იყვნენ ორიენტირებული საკუთარ სცენარზე. შეიძლება სწორად აღნიშნე, რომ პრინციპში კოპროდუქციის გარეშე იშვიათად რომ ფილმმა მოახერხოს. ფაქტურად შეუძლებელია და ამაში ძალიან ეხმარება მაგალითად ეს პროექტი მაგალითად სცენარისტებს, რომ მერე წარადგინონ და მოიპოვონ დაფინანსება. და მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ პერმანენტულად ხდებოდეს. მე მახსოვს, აი თავიდანვე იყო საუბარი იმაზე 2021 წელს, რომ პერმანენტული სახე მიეცეს ამას. ეხლა მოახერხეთ, რომ მაგალითად მეორე ჩაატარეთ, ხო, ეს თუ არსებობს იმის საშუალება, რომ აი ეს რაღაცნაირად გაჩნდეს და ყოველწლიურად იყოს, რომ მერე რაღაცა კულტურა გამომუშავდეს, რომ აი ყოველწლიურად გვაქვს ესეთი ფესტივალი, იმიტომ რომ სცენარისტისთვის აი წერან ჩვენ საუბრობდით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა იცი რომ შენ იდეა გაქვს, მოტივაცია იცი რომ წელიწადში ერთხელ და თუ ყველა მის რო ერთ დღეში არ ეწერება სცენარში, მე 3 წელიწადში დავგეგმო რომ თქვენთან მოვიდე და ეს მნიშვნელოვანი პროექტია და აი ამაზე რო ვისაუბროთ, რამდენად აქვს საშუალება. საბედნიეროდ ჩვენი პარტნიორების დახმარებით, ეგეც უნდა ვახსენო უცვლოდ, ეს არის ამერიკის საელჩო გოეთეს ინსტიტუტი, ფრანსესი, საქართველოს ეროვნული კინოცენტრი. მგონია რომ შევძლებთ რომ ყოველწლიური იყოს და არა თუ ყოველწლიური შეიძლება სეზონებადაც დავყოთ. იმიტომ რომ ჯერჯერობით აი 2 ასე ვთქვათ ჩატარებულ რეზიდენცია აჩვენა რომ შედეგი არის და ყველა კმაყოფილია და მუშაობს ეს სისტემა. ამიტომ მგონია რომ კი გაგრძელდება, სწორია და ჩვენი ამოცანაა რომ პერმანენტული ხასიათი მიიღოს და ყოველთვის ამ სახლში ვიღაცა ისდეს და წერდეს რაღაცას რა. აი ეს არის ჩვენი მიზანი. შემდეგი წლის ასე ვთქვათ პროგრამა უკვე ცნობილია. შემდეგ წელს საფრანგეთში არის ჩვენი მსგავსი, უბრალოდ ჩვენ ვართ მათი მსგავსი რეზიდენცია. ეს არის სკრიპტ სავაჟ ბრეტონში, სადაც რეზიდენტის ჩატარებამდე მე თვითონ ვიყავი, რომ რაც მივხვდარიყავი, რა სისტემით მუშაობენ და იქიდან ჩამოვა სამი კონსულტანტი. ერთ-ერთი არის რაზვან რადულესკუ, რომელმაც აი რუმინული ახალი ტალღავახსენე, მისტერ ლაზარესკუს სიკვდილის ავტორი და მუნჯუსთან მუშაობს. ძალიან ცნობილი და წარმატებული. ის ჩამოვა, მასთან ერთად იქნება პიერ ჰატსონი, რომელიც ბრიტანელ ფრანგი კონსულტანტი და წლებიან ტორინო ფილმლაბს აკეთებენ ერთად და არის ევერინი ჩვენი მეგობარი შვეიცარიიდან, რომელიც ასევე აი წლებია უკვე ეს სამი ადამიანი ტორინო ფილმლაბს აკეთებდა, შემდეგ ტორინო ფილმლაბი არის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული სკრიპტლაბი, მაგრამ შექმნეს თავისი, რომელიც უფრო როგორ თქვა, უფრო industria se moaște oresta, e bună bășcăuit neniseniștă. Xatul mxareu. Xo, industria ulinățile gamoțales n-am. Ești amne da meni că neba, șemdeg gamoșebași. Telaușii da, goniero, zalen să interesoi că neba mătan mușabam. Tor am doniș expert ebi. Scoateți și explodarea unor poliuri, maghiletă, ce ne mai acolo, roța, cred, cuiecure, scoate scenarist oba, isauleba, scenarist oba, idei doneșeleba, da, is otamei, oano bolonde, titihani, cirdeva în proces. Celeba, san, magaridia, ga, pucioda, aranaidia, ga, hado. Da, s-a interesat, uite, noi maghiletă, elsi, o eximonațile, ho, s-a interesat, este ro, eximeti, maghiletă, motchovna, ari, o indenicanat, hader, oram, radgan, tuli, heloneba, zogadat, scenarist, era tu. Ურალდეს სტაბილურ ბევრი არის ყოს რა ეს ყუდრობა ბევრი არის ყოს იმიტომ რომ ერთი ყუდრობა და მეორე ჩვენ გვინდა რომ ყველა საკმარისი დრო დაეთმოს აი როცა ახსენეთ სამი ადამიანი ამდენ დღიანია ეს გრძელდება 6-7 დღე როცა ახსენეთ სამი ადამიანი ამ ადამიანებს უნდა გაუმკლავდნენ იმიტომ რომ თან აზრი უნდა კონდეს მათ შეხვედრა საბა თან შეხვედრა პროცესი ისეთია ხანდახან შეიძლება ძალიან ინტენსიური ამათიც მოხდეს სცენარისტი თავის პოზიციას იცავდეს ანუ მნიშვნელოვანია რომ ყველა საკმარისი დრო დაეთმოს და პლუს დროც უნდა დარჩეს იმისთვის რომ თქვა დღის განმავლობაში 3 საათი მარტოობაში გაატაროს სადაც იფიქრებს და გადახარშოს ინფორმაციას რომელიც მიიღო ძალიან დიდი მადლობა ყველამ კარგად უწეს რამხელა მნიშვნელობის ამბავია წარმატებებს გისურვებთ და მადლობა შენ და შენ თანაგუნდელებს ვინც ამას საფუძველი ჩაუყარა იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ წლების მერე რაღაცა ბევრ მადლობას მიიღებ ჩვენს გარდა იმიტომ რომ ეს ძალიან გჭირდება ჩვენ ქართული კინოს ძალიან დიდი მომავალი აქვს არსულიც გქონდა და რა თქმა უნდა დღეს რაც კეთდება ამაში დიდი წვლილი მიგიწვის შენს და ჩვენს მეგობრებს ამისთვის დიდი მადლობა მადლობა მოგზაურობისთვის და დიდი წარმატებები გვისურვებია და ახლა კარგი ამბით უნდა განვაგრძო ასე ვთქვათ პირველი არხის ეთერში მალე კიდევ ერთი ახალი სერია დაიწყება, რომელშიც ძალიან გამორჩეული მსახიობები მიიღებენ მონაწილეობას, ასევე გამორჩეული გუნდი ქმნის მას და დეა მიქაშავიძე მოგცემ ახლა საშუალებას, რომ შევიხედოთ გადასაღებ მოედანზე და ჩვენით ვნახოთ თუ რაზე იქნება ეს სერიალი და ვინ თამაშობენ იქ. თაკთაკიძეების ოჯახი 1912 წლის თბილისი. ორი თაობის გამორჩეული ქართველი მსახიობები გადასაღებ მოედნად ქცეული სახლი ძველ თბილისში და მოგზაურობა გასული საუკუნის საქართველოში. პირველი არხის ეთერში ახალი სერიალი იწყება. სერია 4 სცენასამე კადრი 1 დუბლი 1. მერება. სერიალი ინგლისელი დრამატურგის ჯონ პრისლის ცნობილი პიესის ინსპექტორის ვიზიტის ადაპტირებული ვერსიის ეკრანიზაციაა. ქართულ რეალობას მორგებული ვერსიის ავტორი დავით საყვარელიძეა. Ჩვენ გვინდოდა რომ შევხებულიყავით ასეთ დეტექტიურ ჟანრს სცენაზე, მაგრამ აქედან მუშაობის შემდეგ მე უკვე გაგვიჩნდა იდეა, რომ ხო არ შეიძლება ეს ვაქციოთ ტელესერიალად, გადმოვიტანოთ სიუჟეტი საქართველოსში და ძალიან კარგია, როდესაც თბილისის და საქართველოს იმ პერიოდის რაღაც ისტორიები ცოცხლდება. და მიხარია, რომ საზოგადოებრივმა არხმა დაუდო ასე თქვა საფუძველი ახალ მიმართულებას, აქაც პირველები აღმოჩნდნენ და მინდა რომ რავი წარმატებულად დასრულდეს ეს ასეთი ტელესერიალი და ისევ გაგრძელდეს ასეთი პროექტი. მოვდივარ ჩვეულებრივად მე რომ მოკლესახელოებიანი მაიკით, მაისურით, უკაცრავად, შარვლით და უცებ შემოვდივარ ამ საოცარ სივრცეში, ჩავიცვავ კოსტიუმს, რომელიც ეგრევე მეხმარება იმაში, რომ გარდავისახო გრიმი, თმა და უცებ სარკეში ჩავიხედები და აღმოაჩინე, რომ იქიდან მიყურებს ეკატერინა. და მე უკვე საკმაოდ მარტივია პროცესში ჩართვა. Თან ამ პროცესში ხა საოცარი პროფესიონალები არიან ჩართული. მათთან თითოეული სცენა უზავოდ საინტერესოა და გონია რომ ეს უკვე ეკრანზეც გადმოვა და მთლიანად მთელ პროცესზე აისახება და შეგვეცადა. Სიუჟეტი თამბაქოს მწარმოებელი კაპიტალისტის ოჯახში ვითარდება. მიდუმალებით მოცული მკვლელობის გამოსაძიებლად ოჯახს ინსპექტორი სტუმრობს. Ევარ სტუმარი, რომელიც მოდის ამ ოჯახში და მოკლედ ცოტა შეუფუცხუნებს ამ ხალხს, რაღაცებს უზავს, ჩაუტარებს ისეთებს, რომ მე რაღაცებს ინგლისში აწუხებს და თვალებს ახელენ, თუ ვერ ახელენ ბოლომდე. Რომელიც კიდე საკითხავია. მოკლედ საიდუმლოდ დავტოვებ, არ გავთქვა რა. ძალიან მაგარი ქასთია, მინდა გითხრათ, მსახიობები არიან აი ძალიან მაგრები და მიხარია რომ აქ გვერდში ვიყავ. Ძალიან დაწებული ვითარება ოჯახს შორის, ასე ვთქვათ, მამა და შვილს შორის, დედა და შვილს შორის და აი ეს ასე ვთქვათ, ჩვენი გამომძიებელი ძალიან მოკლედ ჩახლართავს ყველაფერს. Რა თქმა უნდა, საინტერესო არის პირველ რიგში ესეთი თვითონ ესეთი ხარისხის ფილმები, სატელევიზიო ფილმები ძალიან მონატრებულია ჩემს მაყურებელს და საინტერესოა მუშაობის მხრივ, ძალიან ბედნიერები ვარ და როგორც ჩვენ სიამოვნებს მუშაობა ერთად, იმედია ჩვენი მაყურებელი, ჩვენი ქართველი მაყურებელი ამას დააფასებს და ისინიც სიამოვნებენ ამ ყველაფერს. Ჩვენ ამ მიწაზე მარტო არ ვართ. Ჩვენ პასუხს ვაგებთ ერთმანეთზე. პიესის მიხედვით სწორედ ეს არის გამომძიებლის მთავარი მესიჯი ფილმის სხვა პერსონაჟებისა და საბოლოოდ მაყურებლის მიმართ. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ საზოგადოებაში მსგავს პრობლემებზე საუბარი, იმიტომ რომ დღითი დღე და ეს სოციუმი რაღაცა ისეთ ფორმას იძენს, რომ მარტივად შეუძლიათ ადამიანებს ერთმანეთი გაწირონ, მიატოვონ. Თითქოს რაღაცა ვბრუნდებით იმ კონდიციაში, სადაც ერთ დროს ყველა მარტონი დავრჩით. გარემო, როგორც ხედავთ, უნიკალური ეპოქაში ვარდებით ყველა და კოსტუმებიც გვეხმარება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავია, ძალიან საინტერესო და მივხვდით იმის, რომ საუკუნის დასაწყისში ხდება, აქტუალობას დღესაც არ კარგავს, ადამიანების გულგრილობაზე და ეგოიზმზეა აწყობილი მთელი ამბავი და თან ვერავინ ვერ გრძნობს საკუთარი თავის არც თანაშაულს და არც პასუხისმგებლობას და ვფიქრობ, რომ მაყურებლისთვის რაღაცას ისწავლი დაინახა მე ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყოფას, დღევანდელ ყოფას. Თქვენი სახელი? მისტიკური დრამა დეტექტივის ელემენტებით. სერიალის რეჟისორი ლაშა ცერიაშვილია. ის რაც აკლია ჩვენ პერსონაჟებს და ჩვენ ცოტა უტრირებულად გვაქვს წარმოჩინებული ეს ამბები, დღევანდელ საზოგადოებასაც აკლია ეს. Განცდა, ანუ ზნეობის, პასუხისგებლობის და იმის, რომ ჩვენ ერთად ცხოვრობთ და ერთი საზოგადოება ვართ, მიუხედავად იმისა, რა ფენას წარმოვადგენთ და რა სოციალური სტატუსი გვაქვს, ასე ვთქვათ, რა. სირთულე იყო გამომდინარე იქიდან, რომ სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში და ქალაქშიც არ არის შემორჩენილი ბევრი ისეთი ობიექტები, ეს ხელუხლებლად თქვა, სადაც შეიძლება რომ შეხვიდე და გადაიღო იმდროინდელი ამბები. Ამიტომ ლოკაციებზე საკმაოდ დიდი შრომა გავწიეთ, რომ მოგვეძებნა, მოგვეყვანა წესრიგში, მიგვესადაგებინა დროისთვის და მაგრამ ნუ გავართვით თავი მეტნაკლებად ამ ამოცანას. Რამდენად დაუნდობლები არიან ადამიანები ერთმანეთის მიმართ, როგორია საზოგადოების ნამდვილი სახე და რა გაკვეთილს ასწავლის მათ ცხოვრებაში მოულოდნელად დატრიალებული ტრაგედია. სერიალს ქართველი ტელემაყურებელი პირველი არხის ეთერში მალე იხილავს. წარმატება სუსურებდა და ნუ ერთი გადასარევი გასართობიდა გვემატა კიდე ჩვენად. Დიდი მადლობა დეას რომ შეგვახედა გადასაღებ მოედანზე და ახლა გადავდივართ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემაზე, ეს არის კვებითი აშლილობა. Მოგეხსენებათ რომ ჩვენ ხშირად ვცდილობთ ხოლმე რომ დაუთმოთ დრო მენტალურ ჯანმრთელობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მით უმეტეს ჩვენს ეპოქაში. და ისევდით ლაპარაკობს თვითონ ძალიან აწუხებს თვითონ ეგსაკითხე ეს თემა ჩემი უნდა ყოფილიყო და ომახიერად ლაპარაკობ. მე არ მაწუხებს არ ნიშნავს რომ ნუ ჩემზე არ ღევა. რა თქმა უნდა მოსაყარე. ფსიქოლოგები რო არიან. ყველას როგორია რომ მე ყველაფერი დაალაგებულია და ხო ეგ არის. არა რანაირად ხო თვითონაც დადიან ერთმანეთთან. კი აბა რა თქმა უნდა. ხო და ამიტომ გაწყვეტ რომ მოგვეწვია პროფესიონალი ძალიან მნიშვნელოვანი თემა მასთან ერთად განვიხილავთ თუ რამდენი ტიპის კვებითი აშლილობა არსებობს, როგორი გამოვლინება აქვს და როგორ შეიძლება გამასთან გამკლავება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი. Ასევე მოდი მოვიწვიოთ ია შეყრილაძე, ფსიქოლოგი და პროფესორი, რომელიც არის ჩვენი სტუმარი, ახლა მასთან ერთად განვაგრძოთ ამ თემაზე საუბარს. და ლიზა გიგითმობთ ასპარეზს. ეცი რა იყო ხაც ძახში ვფიქრობ ხოლმე ამაზე, აი ჩემს ბავშვობაში მე სულ დიდი ზომისა და ტანის ვიყავი, ასე ვთქვათ. გამარჯობა. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ელიქი ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. Chem gulis kivis, su chem gulis kivili, nebali katai. I bătăno, sanam ganakzobs, Liza tavis gulis kivos, bet თავდაპირველად დავიწყოთ იმით, ზოგადად რა არის კვებითი აშლილობა, რამდენი ტიპის კვებითი აშლილობა არსებობს და რა არის მათი გამოვლინება, ასე ვთქვათ. I bătăno, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და ამ უაღრესად მნიშვნელოვანი თემისთვის, დროის დათმობისთვის, იმიტომ რომ მართლაც ჩემი აზრით თქვენ ახსენეთ რომ ეს არის ფსიქიკური ჯანმრთელობის სფერო, თუმცა მე მგონია რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვის საკითხიც თემაც არის და ძალიან კარგია როდესაც მედიის წარმომადგენლები მას უთმობენ დროს. ეხლა მოდი განმარტოთ მართლაც რაში მდგომარეობს, რას გულისხმობთ კვებით აშლილობებში. თანამედროვე განმარტებით ეს არის ფსიქიკური და ქცევითი ჯანმრთელობის სირთულე. და ვინაიდან ძირითადი ეს ვთქვათ სირთულე საფუძველი მოდის იქიდან რომ ადამიანს აქვს უკიდურესი შიში და შფოთვა წონაში მომატების შესახებ და მისი ესე ვთქვათ თელი ფიქრები, აზრები, ემოციები, ყოველდღიურობა არის რაღაცნაირად კონცენტრირებული იმაზე რომ საკვების მიღებას ძალიან ბევრი ყურადღება მიაქციოს აკვიატების დონემდე. ეს წონაში მომატება, წონაში კლება შეიძლება იყოს ასევე. Უფრო მეტად არის წონაში მომატების შფოთვა, დიახ, და ქცევითი ჯანმრთელობის საკითხი რატომ არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს გამოიხატება იმაში, რომ ადამიანები ეს ახორციელებენ საკვების მიღებასთან დაკავშირებულ არაჯანსაღ ქცევებს. რა შეიძლება იყოს ეს? ეს შეიძლება იყოს უკიდურესი შეზღუდვა საკვების მიღების, ანუ თვითნებური შიმშილი, ან ნახევრად შიმშილი და ეს შეიძლება იყოს ასევე საკვების მიღებაზე გარკვეული კონტროლის დაკარგვა, ადამიანი რაღაცნაირად ვერ ჩერდება, ესე ვთქვათ, ამას ბულიმიას რო ეძახიან. ხო, ანუ ეხლა ბულიმიას და ანორექსიასაც განმარტავ, ხო? ესე იგი, აქვს ეპიზოდები უკონტროლო უზომო ჭამის, რომელიც მასში ძალიან უარყოფით ემოციებს იწვევს და ძალიან ხშირად აი ამ ეპიზოდს უკონტროლო უზომო ჭამის მოყვება ის, რომ ის ცდილობს თავისი გადმოსახედიდან დააკომპენსიროს ეს უზომო კვების ეპიზოდები. Ასევე არაჯანსაღი ქცევით, როგორც შეიძლება იყოს ხელოვნურად პირღებინების გამოწვევა, ხელოვნურად კუჭის გაწმენდა, ან უკიდურესად ესეთი ვარჯიში, ხანგრძლივი და დიდი დატვირთული ვარჯიში. ეხლა თქვენ ახსენეთ, ბულიმია და აი ორი ყველაზე ცნობილი და გავრცელებული კვებითი აშლილობა გახლავთ ბულიმია და ანორექსია. აქვე ვიტყვი, რომ ეს ტერმინები არ არის რაღაც ბუნებაში არსებული, კრისტალიზირებული, ეს არის სპეციალისტების ცდილება გაიაზრონ ეს განსხვავებული ფორმები და სახელდება მოახდინოთ ამის. იმიტომ რომ ზოგადად თანამედროვე ფსიქიატრიაში ვისაუბრობენ, ეს არის სპექტრი. კვებითი ქცევების. Ჩვენ ყველას გვაქვს გარკვეული მიდრეკილებები, თქვენ ახსენეთ ყველაში. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყველას გვაქვს კვებითი აშლილობა და ამაზეც მე ერთი ორი სიტყვით ვიტყვი, თქვათ, სად გადის ეს ზღვარი. ბულიმიას როდესაც ვიგებთ, აქ ესე იგი წამყვანი ეს ქცევითი გამოხატულება, რაც არის სახეზე, ეს გახლავთ ის, რომ აუცილებლად უნდა იყოს ეს უკონტროლო უზომო ჭამის ეპიზოდები, თან საკმაოდ ხშირად, ეხლა თუ თვეში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ აქვს ადამიანს ეს არ არის დამაკმაყოფილებელი იმისთვის, რომ ეს ერთ-ერთი ელემენტარგიშენი შნანო ეს თორე ერთჯერადი ეპიზოდური რაღაცის ფონზე ან იშვიათი ეს არ იქნება იმ დონის, რომ ჩვენ მას უწოდებთ აშტილობას. Ანუ გული მიზროს აუცილებლად არის ეს ეპიზოდი შეუკონტროლო ზომოჭამის და ასევე არის აუცილებლად აი ეს არაჯანსაღი კომპენსატორული ქცევა. ცხადია ეს უნდა იყოს ხშირი და სისტემატური იმისთვის, რომ დაისვას დიაგნოზი და ასევე როგორც წესი ადამიანის წონა არის ნორმაში. Ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ განსაზღვრელი კვებითი აშლილობების არის სხეულის მასის ინდექსი. Ხო ბულიმიის დროს ადამიანი არ არის უკიდურესად გამხდარი, ის მისი წონა შეიძლება ნორმაში იყოს, შეიძლება ნორმაზე ცოტა მეტიც იყოს და როგორც წესი უფრო უხილავია ამის გამო, ანუ ესე ადვილად ვერ ამოვიცნობთ. ეხლა რაც შეეხება ანორექსია, ანორექსიის დროს ყოველთვის აი ამ სახელდებაში ესე ჩადებულია ეს კრიტერიუმი, რომ წონა უნდა იყოს უკიდურესად დაბალი. Ანუ თვალით ადვილად ასე ვთქვათ ამოცნობადია ადამიანი ანორექსიის მქონე, იმიტომ რომ ის ნორმის ქვედა ზღვარს ჩაცდენილია და მიუხედავად ასეთი სიგამხტრისა გაგვიკვირდება ხო რომ მაინც აქვს ასე ვთქვათ უკიდურესი შიში და შფოთვა წონაში მატების. ანორექსიის დროსაც შეიძლება იყოს ბულიმიზმის მსგავსი ასე ვთქვათ ეპიზოდები უკონტროლო უზომოჭამის და მერე კომპენსატორული ქცევი შეიძლება არ იყოს, შეიძლება იყოს უბრალოდ უკიდურესი შიმშილი უარის თქმა და შეზღუდვა. Ანუ ისინი ვერ აღიქვამენ, რომ გამხდრები არიან. ხო, ნახე ძალიან კარგი კითხვა არის. ანუ ორივე ამ მდგომარეობას ახასიათებს ის, რომ ზოგადად ადამიანის მთელი ეს ემოციები, აზრები, რასაც კოგნიციებს ეძახით ხოლმე სპეციალისტები, მათი თვითღირებულება, აი განცდა იმისა, როგორი ვარ, ვინ ვარ, უკიდურესად არის დაფუძნებული წონასა და ზომაზე, წონასა და ფორმაზე და მართლაც აი ეს აღქმის, ანორექსიის დროს ეს განსაკუთრებით ცალსახაა, იმიტომ რომ ბულიმიის დროს არ არის ადამიანი ძალიან გამხდარი, იმიტომ ვერ იტყვი, რომ ის ძალიან irrationalურად ვთქვათ შფოთავს. და ანორექსიის დროს შეიძლება ჩონჩხს გავდეს და მაინც უკიდურესად ეშინია მომატების. Ანუ ეს არ არის რაციონალური და მართლაც მათ აღქმაში ეს დარღვევა არის ხშირად, ანუ ის ადამიანი თავს უფრო სუქნად აღიქვავს, ვიდრე იგი რეალურად არის. და აქვე მინდა აღნიშნო, რატომ არის ეს ჩემი აზრით საზოგადოებრივი ჯანდაცვის საკითხი, რომ ყველა ფსიქიკურ აშლილობებში ყველაზე მაღალი სიკვდილიანობით ხასიათდება ანორექსია. ამიტომ და ეს მოზარდების საკითხია, ხო, მოზარდებს ეხება ყველაზე მეტად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ცნობადობა და განსაკუთრებით იმ სფეროებში, სადაც ყვავის ეს მდგომარეობები ხო კიდევ უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ და მე ამაზეც ვისაუბრებთ. თავისთავად დასაწყისი ანორექსიის ემთხვევა მოზარდობის ასაკს და ხომ იცით ხა მოზარდობის ასაკში ისედაც როგორი მოწყვლადია ადამიანი და საკუთარი თავი არ მოგწონს, იქ რაღაც ამ გარდატეხის ასაკთან დაკავშირებული ცვლილებები, შეიძლება რაღაც მოწუკების გვაქვს ხო რაღაც ისედაც თვითშეფასება გვაქვს მოწყვლადი და ეს რაღაცნაირად ხშირად შეიძლება ჩვეულებრივი ასე ვთქვათ მოზარდობის თვითშეფასების სირთულეებში ვერც ამოვიცნოთ, ხო? თუმცა თუ უკიდურესად შიმშილობს ადამიანი და როგორც წესია ესეთი ხანგრძლივი უკიდურესი შიმშილი აისახება ფიზიკურ ჯანმრთელობაზე. ამიტომ არის ანორექსია ყველაზე საშიში დაავადება, ხო? და შეიძლება დროულად უნდა ჩარევა. ფიზიკურ და მე რეალურად ფსიქიკურ. ფსიქიკური თავისთავად, მაგრამ აი რომ თქვათ ეს ფატალური შემთხვევები, როდესაც დგება სამწუხაროდ იქ არის ხოლმე რომ ან გულის უკმარისობა ან რაღაცა ეტაპის მერე ვეღარ შეუძლია. ხო, ანუ უკვე შეუქცევადი შეიძლება იქ. ეს ახლა ძალიან უკიდურეს შემთხვევები არ გვინდა მაყურებელი შევაშინოთ, მაგრამ თუმცა უნდა ვიცოდეთ და ეს გავაშოროთ მშობლებს უნდა უთხრათ, მშობლებს და აი თქვენ როგორც აღნიშნეთ იმ სფეროებში არის ძალიან მნიშვნელოვანი ამის მიმართ ყურადღების გამახვილება, სადაც კულტურა, საზოგადოება, სოციუმი წაახალისებს ამ მდგომარეობებს და ალბათ ამაზეც ერთ-ორი შეცვლა შეიცვალა მე მგონი ეს ტრენდები ხო ეხლა რაღაცნაირად ცდილობენ რომ ყველანაირი ასე ვთქვათ წონის და ყველანაირი ვიზუალის ადამიანი გამოიყენონ იგივე რეკლამებშიც იგივე პოდიუმზეც და კარგია რომ ეს ტენდენცია მართლა წამოვიდა ხო ანუ ეს რეაქტიული იყო არა პროაქტიული სამწუხაროდ თუმცა მაინც კარგია რომ ეს ასე ვთქვათ ხედვა გაფართოვდა და თავისთავად აი ფსიქიკურ აშლილობათა შორის წყებითი აშლილობები რაც განსაკუთრებულია იმ გაგებით რომ ის უფრო გვიან აღიწერა 20 საუკუნის 30-იან წლებამდე საერთოდ ფიზიკური ჯანმრთელობის პრობლემად განიხილებოდა და უფრო მეტად ხდებოდა უკვე მე-20 საუკუნეში განვითარებულ ქვეყნებში ზოგადად ეს არის უფრო დიდარი საზოგადოებების გამოწვევა და ნებისმიერ საზოგადოებაში დიდარი და შეძლებული ფენის გამოწვევა და მაგალითად საქართველოში წინა საუკუნეში არც იყო. დიახ. აი არც არის ისტორიულ წილში რო განვიხილოთ ეგ რომელი კულტურებისთვის იყო უფრო დამახასიათებელი და ის საქართველოში როდის შემოვიდა უკვე ეს პრობლემა. კი ბატონო. Ano, medicina și axera, pirueli, toate șemtxoabis, anorexis, modis britanetitan. Tuiton termini anorexia, piruela dise inglisel maikima gamoirena, metramte saukuni samuzdaten lepsi, ano anorexia suproise, didits arsuli, actually, baitkos vidre bulimias. Isev bulimis სახელდებაც ბრიტანელი ფსიქიატრის მიერ მოხდა უკვე მე-20 საუკუნის 70-იან წლებში. დიდი ხანია არის. მთელი საუკუნეა მათ შორის. და აღიწერა უფრო მეტად აი დასავლურ საზოგადოებებში, თუმცა აი უკვე საფრანგეთშიც შარკოჟანეს აქვთ აღწერილი მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში ესეთი შემთხვევები, რომელიც თანამედროვე ბულიმიას და ანორექსიას შეესაბამება. Cultura, რომელშიც უფრო მეტად არის წარმოდგენილი ეს მდგომარეობა არის კულტურა, სადაც სილამაზის ძალიან გამხდარი ხატი დომინირებს და ეს შესაბამისად იყო უფრო დასავლური კულტურები, თუმცა აღმოსავლეთში მაგალითად იაპონია არის ესეთი კულტურა და იქაც საკმაოდ ესეთი ხანგრძლივი ისტორია აქვს კვებით აშლილობებს. Ზოგადად ხა თანამედროვე ფსიქიკურ ჯანმრთელობის სფეროში ითვლება, რომ ნებისმიერი ფსიქიკური აშლილობა არის ბიოფსიქოსოციალური. მაგრამ აი მე ვიტყოდი, რომ კვებითი აშლილობები განსაკუთრებით არის აი ამ კულტურით და საზოგადოებით განპირობებული და თუნდაც ამის მაგალითი ისიც არის, რომ საქართველოში იგი იწყება ფაქტიურად, ალბათ ერთეული შემთხვევები ძალიან იშვიათი იყო, მაგრამ შესაძლოა უკვე ფსიქიკური ჯანმრთელობის სპეციალისტებს ადამიანებმა მიმართეს, ეს არის უკვე 21 საუკუნე, ანუ 2000 წლების მერე. Როგორც წარმოგვიდგენიათ, 90-იან წლებში ყველანი რომ შიმშილობდით, კვებითი აშლილობები ვერ იქნებოდა, ხო? თქვა ისეთ ქვეყნებში, სადაც ესე იგი საზოგადოება გადარჩენაზეა მიმართული საკვების დეფიციტია, კვებითი აშლილობები ვერ იქნება გავრცელებული. და აი სადაც იწყება, ხო, რაზეა, როგორი უკონტროლო უზომოჭა მის ეპიზოდი უნდა გქონდეს მათ სივარში, როცა არაფერი. ამ შემთხვევაში იცით რა კითხვა გამიჩნდა? აი ბულიმია ანორექსია გასაგებია. Ადამიანი რომელიც წონაში იმატებს. Ჩვენ აქ ვთქვით, რომ პირიქით, ესე იგი ვთქვათ, ბულიმიას არ ეტყობა, შეიძლება სულაც არ იყოს მაღალწონიანი, იმიტომ რომ რადი უკიდურეს ზომებს მიმართავს, ანორექსია თავისთავად. Აი იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი წონით ვიზუალურად ეტყობა, ეს პრობლემაა. Კიდე რაღაც სხვა სახელი აქვს. კი. არის მესამე გურმანები ვარ. ნახეთ. მოდით აი ამას გავ Săucați, ubralo, doar. Vigilei mod xozdat înțeleg, știu că s-a dăgat. Zaliam beur purs, așa ce am dat, știu că atât mai înț, zona șeile, băda zedmeti conoda, de este zona cu probleme. Măcar ne maxosom, masiurat, xalxit, dat xelda, xozdat, iar și xoi. Cum să me mai înț maxosat, știu. Năxed, arbit. An ragat se xed, când șeile băda s-a cutărit zonis, mi-a tu prosit standard, găptxo. An zonis năcleba, automaturat, arănere. Arnișnos, კვებით აშლილობას, აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთში არ აურეთ. Ანუ კვებითი აშლილობის დროს, აი ზუსტად ეს არის წამყვანი, რომ ჯერ ერთი არის ძალიან ძლიერი შფოთვა და აი ზედმეტი ჩაციკლა თუ შეიძლება ითქვას აი ამ წონის მომატებაზე. Თითქოს 1 კილოც რომ მოვიმატო, რაღაცა საშნელი ადამიანი ვხდები. Ანუ თითქოს მთელი ჩემი იდენტობა აი ამ ფორმაზე და წონაზეა დაყრდნობილი. და არის სახეზე ესეთი არაჯანსაღი ასე ვთქვათ, საკვების მიღებასთან დაკავშირებული ქცევები. Კიდევ ერთი შედარებით ახალი მდგომარეობა, რომელიც ხა არ მიხსენებია, იმიტომ რომ უფრო მაინც ნაკლებად გავრცელებულია და ნაკლებად შესწავლილიც არის, ეს უკონტროლო, უზომო კვების აშლილობა, როდესაც მხოლოდ ეს ეპიზოდები აქვს ადამიანს, როცა კარგავს კონტროლს საკვების მიღებაზე. ეს არ არის უბრალოდ გურმანობა და აი კარგად გემრიელად რომ მივირთვებ, შეიძლება ზედმეტი მოგვივიდეს. იქ არის უბრალოდ მართლა ვერ ჩერდება და ეს საშინლად აწუხებს ადამიანს. ხო, აი ძალიან უსიამოვნო, ეს არ არის გემრიელი, მიყვარს რაღაცა და კარგად მივირთვი და ცოტა ზედმეტი მომივიდა, ეს ყველას მოგვსვლია. ასეთ დროს, ანუ ასეთი ეპიზოდები ხშირი, თუმცა არ არის ის მაკომპენსირებელი ქცევები, რაც თქვა ბულიმიის დროს არის და როგორც წესი ამ სეგმენტში უფრო მაღალი, ასე თქვა, ჭარბიწონა უფრო მეტია. თუმცა ნახეთ, აქ ძალიან რთული ხდება ხოლმე, რომ გაიმიჯნოს ერთმანეთსაგან ეს რაღაცა სხვა სამეცნო მდგომარეობებით გამოწვეული თქვათ ამ ტიპის ზუსტად აი ეს მინდა და მეკითხა რომ აი ფიზიკური პრობლემები შეიძლება ვიღაცებს აერიოთ მეთქოებით აშლილობაშ აი როგორ უნდა გავმიჯნოთ ეს ორი რომ აი მაგალითად მაყურებელმაც გაიგოს ეს მიჯნება და სხვადასხვა რამეა ძალიან კარგი კითხვა არის იმიტომ რომ მართლაც ეხა დავინახეთ გამხდარი ადამიანი და ვინმე ამას ანორექსია აქვს ეს ძალიან არასწორი იმიტომ რომ ზოგი ადამიანი მართლა ბუნებრივად არის ძალიან ისეთი აღნაგობის და შეიძლება იყოს ნორმის ზღვარს ქვევით, მაგრამ სულაც არ ზღუდავდეს საკვების მიღებას. ანუ თავარი არის, რომ სახეზე უნდა იყოს. აი ეს ძალიან გამოხატული უკიდურესი შფოთვა წონის მომატების თაობაზე და ადამიანი შეგნებულად მიუხედავად იმისა, რომ გამხდარია, უნდა ზღუდავდეს საკვების მიღებას და უნდა ახასიათებდეს არაჯანსაღი ქცევები, რომლებიც ცალსახად საზიანოა მისი ჯანმრთელობისთვის. მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფსიქიატრმა, რომელიც საქართველოში ფსიქიატრი არის ადამიანი, რომელიც არის უფლებამოსილი დასვას ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზი და არაფსიქოლოგი, დიახ, ეს არის ექიმის პრეროგატივა და ის როგორც წესი აი დიაგნოსტირებისას აუცილებლად ასე თქვა შეეცდება გამოიკვლოს სხვა რა თქვა სამედიცინო მდგომარეობები შეიძლება აწუხებდეს ადამიანს, იმიტომ რომ იქ შემთხვევაში შეიძლება ეს სიგამხტრეც ან თუნდაც ეს რაღაც მომატებული მადა აიხსნებოდეს რაღაც სხვა სამედიცინო მდგომარეობად. მით უმეტეს აი რთული არის ჭარბიწონის დროს, იმიტომ რომ შეიძლება იყოს მეორე ტიპის დიაბეტი, რაღაც მეტაბოლური დარღვევები და ზედმეტად ადამიანების პათოლოგიზირება, თუ ეს აიხსნება რაღაც სამედიცინო მდგომარეობით, ნამდვილად არ არის სწორი. გარდა ამისა, აი მეცაც გეტყვით, ფიზიკური ჯანმრთელობის სირთულებს რო თავი დავანებოთ, იგივე ფსიქიკური ჯანმრთელობის სირთულებში. შესაძლებელია ადამიანს, აი დეპრესიის დროს ჩვენ ადამიანების უმრავლესობა ნაწილი ან კარგავთ საერთოდ მადას და რაღაცა არაფერი აღარ ლუკმა აღარ გადაგუდის ხელში, ხო? ნაწილი შეიძლება პირიქით უფრო გაუძლიერდეს მას ეს მადა და შესაბამისად საკვების მიღებაც. შესაძლებელი ესეთი კვებითი რაღაც დარღვევები იყოს დეპრესიული მდგომარეობის კონტექსში. აქაც თუ ეს დეპრესიით აიხსნება, არანაირად არ არის საჭირო კიდე დამატებითი კვებითი აშლილობის დიაგნოზის დასმა. ანუ ფსიქიატრი სპეციალისტი ამას გამიჯნავს დიფერენციალურ დიაგნოზს უწოდებენ როდესაც ეს იგი უნდა გამორიცხონ სხვა მდგომარეობის გავლენა. ასევე ვთქვათ, როგორც წესი, ბევრი სხვა აშლილობის დროს ფსიქოტროპული ნივთიერების მიღების ფონზე შეიძლება გქონდეს რაღაც სიმპტომატიკა, ხო, ეს ნარკოტიკი, ხო, წამლები და ესეც ეს ერთ-ერთია, რაც უნდა გამოირიცხოს და აი თუ ეს ყველაფერი გამოირიცხა და დარჩა წმინდად ფსიქიკური და ქცევითი, მაშინ უკვე სპეციალისტი დასვავს კვებითი აშლილობის დიაგნოზს. ამიტომ უბრალოდ წონის ნაკლებობა ან წონის სიჭარბე არანაირად არ განსაზღვრავს კვებითი აშლილობა და ფსიქოლოგიური პრობლემა, ანუ და ქცევითი აშლილობა. აი როგორ შეიძლება რომ მივხვდეთ, აი როგორ შეიძლება გავმიჯნოთ და რა სიმპტომებით მივიტანოთ ეჭვი რომ ეს ვთქვათ, ხო ამოვიცნოთ. აი იმისათვის რომ ვთქვათ წავიდეთ სპეციალისტთან. აი სადამდეა რომ არაუშავს ეს ნორმა და უკვე სად არის ზღვარი, როდესაც უნდა ნამდვილად ჩავთვალოთ სპეციალისტი. ძალიან კარგი კითხვა არის. აი ზოგადად ეხლა თვითონ აი ამ დიაგნოსტირების კრიტერიუმებში არის ხოლმე მითითებაც კი, რომ მაგალითად აი ბულიმიის შემთხვევაში, როცა ვსაუბრობთ ესეთ უკონტროლო უზომოჭამის ეპიზოდებზე, იმისათვის რომ პირობითად დიაგნოზი დასვას სპეციალისტმა, სულ მცირე ვთქვათ, კვირაში რამდენჯერმე უნდა იყოს სულ მცირე 3 თვის განმავლობაში, რომ გამორიცხონ ეს რაღაც სტრესის გავლენა და ასე შემდეგ. თუმცა მეორე მხრივ ჩვენ ხომ თუ ჩვენ ახლობა შევაჩერეთ, ხო არ გვინდა. და მეორეც ხო არ გვინდა რომ აინდამის დიაგნოზამდე მივიდეს, ეხლა ჩარევა უკეთესია ადრეულ ეტაპზე, რომ თავიდან ავიცილოთ უფრო გართულება. ამიტომ მე ვიტყოდი რომ tu cuen șevam cine cuen să axlobesan tu aies simptome biharzdat suisa ubret arguenișne ban talian talian gznobiarevar taim onis mat ebismimart da pormistrulebismimart ukidures indonezia vingre sulesaris tu cueni megobari sulamaze saubrob sul calorieps itulis sul ესე იგი ის დღე ცოტა ზედმეტი რომ მოვიდა მისთვის არის ყველაზე ტრაგიკული დღე ან ნახეთ არაადეკვატურად დიდი მნიშვნელობა და ღირებულება ენიჭება ამ ადამიანისთვის აი ამ ყველაფერს თითქოს აი მისი მთელი პიროვნება ამით განისაზღვრება თუ კი ვატყობთ რომ ტონაში ძალიან დაიკლო მუდმივად თქვათ რაღაც იგონებს მიზეს რო არ მიირთვას ძალიან ხშირად იკეტება თქვათ აბაზანაში იმიტომ ხშირად აი ეს პირღებინების გამოწვევა ეს მდგომარეობა არავის არ სიამოვნებს და შეიძლება არავის არ უთხრას ადამიანმა. ჩვეულებრივი ჩვენნაირი ეს თქვა მაღალფუნქციონირებადი ადამიანების თვის არის ეს დამახასიათებელი, ანუ ისე რომ ამოვიცნოთ ახლა და რთულია, ხო? ამიტომ გარკვეული თქვა ყურადღების მიქცევა იგივე ოჯახში თუ ძალიან ხშირად არის ეს ქალების პრობლემა, გოგონების 10-ჯერ უფრო ხშირია გოგონებში ვიდრე ბიჭებში, თუმცა ბოლო პერიოდში ესეც იცვლება, მაგრამ მაინც თუ აი მოზარდი გოგონა ძალიან დიდხანს იკეტება, თქვათ საპირფარეშოში მეტი ყურადღების მიქცევა, ხო? ხო, აი ესეთი თქვათ მანიშნებლები და ეს თვითშეფასების და საკუთარი ღირებულების ზედმეტი დააყრდნობა ამ ზომაწონაზე იქნებოდა კარგი მანიშნებელი სიგნალი იმისა, რომ თქვათ უფრო მეტად ჩავერიოთ, გამოვკითხოთ, თუ არის ასევე მოდის ინდუსტრიის არის ესეთი, ასე თქვათ, სფეროები, სადაც ეს კიდევ უფრო ნახეთ ახალისებრი. ხო, იმიტომ რომ თუ ჩემი წარმატებისთვის მე ძალიან მჭირდება, ნახეთ რა ორმაგი წნეხი არის. ხო, ზოგადად არსებობს ესეთი სამმაგი მოწყვლადობა, ბიოლოგიური გარკვეული გენეტიკური მოწყვლადობა, ყველას გვაქვს რაღაცების მიმართ ფსიქოლოგიური, როდესაც ისედაც ეს თვითშეფასება ძალიან ისეთი მაგ მყიფე, თითეული რაღაც კრიტიკული შენიშვნა შეიძლება მანგრევს და plus socialuri, culturali, anu iset garemoshi varo, stu meunebian, vaime ar moimato daikeli da, esegi imisatis rom me mimighos sazogadoebam da me viqo tsarmatebuli, me mchirdeba rom ragatsa standardshi chavishda. Es iset tema ar chun უსასრულოდ შეგვიძლია ამას საუბრობთ, თუმცა ცოტა დრო გრჩება და ბოლოსკენ აი მოკლედ რომ თქვათ, რა არის ყველაზე ეფექტური მეთოდები და ხერხები, როდესაც თქვათ საუბარია კვებით აშლილობაზე და იგივე მოზარდებთან მუშაობისას. აი მშობლებმა ხო რა შეიძლება რომ გააკეთონ და ეს საკმაოდ რთულია დაძლევა კვებითი აშლილობების არ არის ესეთი ადვილად დასაძლევი თემა თუმცა აი იმ ქვეყნების გამოცდილება სადაც მას გაცილებთ რომ ხანგრძლივი ისტორია აქვს გვიჩვენებს რომ მოზარდებთან განსაკუთრებით ეფექტურია ოჯახთან მუშაობა იმიტომ რომ ეს ოჯახური გარემო გარკვეულწილად ეს გზავნილები რასაც ოჯახიდან იღებს ბავშვი უნდა ალბათ შეიცვალოს ხშირად მშობლისთვის ეს არის უმძიმესი ხო რომ უყუროს როგორ ეს ილევა მისი შვილი და რაღაცნაირად სულ გამოდის რომ ჭიდაობას აქვს ადგილი და ეს პირიქით ის იცავს თავის პოზიციას და ხო უარესდება ასევე მნიშვნელოვანია ალბათ აი ოჯახური გარემო შეიძლება მშობელი შვილის მიმართ არანაირ ესეთ კომენტარებს არ აკეთებს მაგრამ თუ მთელი მისი ცხოვრების სტილით ის ასე ვთქვათ ამ გზავნილს აძლევს შვილს რომ თავარია იყოს ლამაზი ან გამხდარი და ასეთი და ასეთი და ნუ ვიღაცაზე გააკეთებს თქვა კომენტარს მე რამ ხელა არ ამ სისქია შეიძლება შვილს არ უთხრა ეს მაგრამ ამას ხო ჩვენ ვისრულებთ ანუ გარკვეულწილად ეს ოჯახის დონეზეც მნიშვნელოვანია თქვა მსგავსი გზავნილების ცვლილება და ძალიან დიდი მოთმინება სჭირდებათ მშობლებს და ძალიან დიდი მხარდაჭერა სჭირდებათ მათ სპეციალისტების მხრიდან რომ ეს საკმაოდ კომპლექსური თემა დაიძლიოს, იმიტომ რომ ხშირად ეს არის მოსწონს მას, რომ შეუძლია ასეთი გამხდარი იყოს მოზარდ გოგონას. ეს თითქოს არის რაღაცა კონტროლის, საკუთარი სხეულის გაკონტროლების უნარში, რაღაც სხვა ცხოვრებისეული ასპექტების გაკონტროლების არარსებობის კომპენსირებას ახდენს. ამიტომ რაღაცნაირად მნიშვნელოვანია, რომ მას შეუქმნათ გარემო ისეთი, რომ ქალბატონებით ზოგადად საზოგადოებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო, ძალიან საჭირო საუბრისთვის. იაშე ყრილაძე ფსიქოლოგი და პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ახლა უნდა ვნახოთ სიუჟეტი თბილისის ძველი პროფესიების შესახებ და ადამიანები, რომლებიც 10 წლეულებია ემსახურებიან ერთი და იგივე საქმეს, რომელიც რაღაც მხრივ რაღაც გაქრობის პირას არის, კი და მოდით ვნახოთ დიამიკა შავიძის სიუჟეტი. Кишвардин Агашидзе. Туплюлизм цумендавиш. Гушов, сабос да худитель тадия, пенсионер его. Месак масалан, мамачема. Дер мушоду бабочами, мере мамачеми. Эхлеб ме мушов. Эс мамачеми датубли чоткеве совела. А сормозазли чоткеве бабочами гагетебулия. Эс мамачеми гагетебулия рис. И бабочем, как это будет, четко вера. Четко век, за тебя, схенис папари. Горис, джагари, из гория. Из гория. Чем, как это будет, сени. Чего ее картора дутлебит. А сирели бьют, мара, ее картора бьют. Если вы кави, бит ашик шая. Bit aşık şaya. Da kadar vakit aşk aşıcı. Ayakla var nakaşıcı. Çoru garmoydu. Sapıcıda kavşıda garmoydu. Yeni arıçodu. Kartolu arıçodu. Rusul arıçodu. Martu çöneyen arıçodu. Aysır ulu. Asiri ulu. Stalma müge kuvaka. Sakartolu. Sapıcıda kavşıda. Çöne halkıyız. Muşu halkıyız. Kuzey bararıyan. Mutamaşı bararıyan. Muşu oldu. Çön toğzı. Раскаудит, малярова, свагатит, шопровода, забужников, да, сети. И мы смотрим, шерчит и шерчит. А нахада пиздинаш. Если сульсхоны, адрес, горит травы бирку, горит травы туплейцу, захли, кетевида, чувствикевида связ, халс. Аритвида сарави. Ботасебия свевиет. Туркуле ботасебида, чуть чагивада мушоба, травы расвет, халс. Табзана бадона. Что-то хаши, бабу. Дай каркабе, что не профессия. მე ვარ გამო მამუკიანი საპოზნიკი. ხერობა ვისავლე, ადრე ფაბრიკა იყო ნარიკალა. იქ ვისავლე ხერობა და იმ დღიდან 22 წელს ვიყავი, ახლა უკვე 54 წელს 32 წელი ამ ხელობაზე ვარ. თავადია კლიენტი მაყოფილი იყოს, გააკეთო გულიანა, თუ რამეს იღებ, უნდა გააკეთო გულიანა, ჯერ შენ მოგწონდეს მერე კლიენტს. მე ადრე მუშაობდით ცექში, ახლებს კერავდით. მაგრამ ეს რემონტი სხვა არის, უნდა ფანტაზია გქონდეს, სიტყვაზე ძაღლის ნაჭამია, უნდა გააკეთო ორი მხარე ერთნაირად იყოს, ოთხივე და ჟრო გამოვიდეს ერთნაირი ორიგინალურად. მე მეგობარ მამუკასთან ერთად ვუშაობ, თვითონ აქვს კაი იუმორისტი ბიჭია, ხელობა იცის, უყვარს ბეთი რამე დაიხუმრობები, მაგრამ Dar nu e să tavatra de lina să la munde negali. Citi îmi dei saxia roța să cavatra. Ili se șui să ti dăm. Vera de scolo, am audivat pe toți. Un șov să am șui dăm de. E să ri joini să clicari da. Rau că doar viș romot. Vedi scolo, să na e tava teleoja că șengi pore. Ora e secundă, da, de ca o pe. Merg de bilan așa îmi cine. Ora e ducurte sori. მეოთხე კლასში ვიყავი, გამაგდე სკოლიდან და დავიწყე საპონიკობა ისწავლე და დავიწყე მუშაობა. წვალობ რა შენთვის. პურის ფული გაქვს, სიგარეტის ფული გაქვს, ეგ არის. თუ რა სხვა კი არაფერი. ყველანაირი საქმით შემოდი. ძილის გამოცვლაც არის, შემოკერვა, რა ვიცი. ძაღლის ნაჭამი, თაგვის ნაჭამი, რა ვიცი, ყველაფერი შემოდის. Procesăm de la peste vermuatul de cavia, tu de ermante inturaza, egre toale da cu tul vetu de aris. Tit cu zealis xalqi gadasuli, მაგრამ ესე რომ უყველა თავიდან საზღვარგარეთ საქართველოს დარჩება უჩვენოთ. აბა თბილისელები ვარ და გიყვარს არც მინდა წასვლა, იმიტომ გეუბნებით და ეხლა ფუ აგეჩემი დაავსეშია, რომისგან მოდი სამსავგაც უკვე ვეჩემი ვერ ამეჩევნია თელი ევროპა კი არა ამერიკასაც. Քեմսակներ դանեժից լեսավի վար. Եկ արի մուդամ Սակարփելოში եկ արի. 25 წელი ამ საქმეზე ვარ. ძველ ბაზარში მუშაობდი ჯერ. Թողոտ բազարի զանգրես ակավաց. Աստալա მე мама ჩემს მუშაობდა მე ასის ნახეთ ესე ვისწავლე რა. აჰა, всё. ნორჩი. ფიზიკურად ვიღლებით რა. ვიღლებით. აბა დილიდან საღამომდე იმუშავ არ დაიღლები. ძნელია, ხელი ვიღლება რა. და ფოტოეცა თქვენ სუფკავ, არა სუფთა საქმე რა. ეგარი მეტი არაფერი. Ну, данები ასე დაგუწვენ ვიყიდება დანები. Ერთი კვირა მუშაობს. მე ხო საჭირო უნდა გაელესო. აუცილებლად. თორემ ერთი კვირაზე მეტი 2-1-ზე მეტი არ ამუშავებს. ახლანდელი დანები. საჭირო უნდა გაელესონ. მეტი სხვა ვარიანტი არ არის. აი ჩვენთან მოდიან, ოჯახებიდან მოდიან, დანებს მე მოდიან ლესავ, რესტორნებიდან მოდიან. ესა კაფე ბარებიდან მოდიან, ბევრი მოდიან, ვიცი. ხმარობ დანები მოდიან აქ. საჭირო პროფესია. Მარტო ესა კერავებმა მაკრატლები მკავენ ლესავ. საჭირო აბა არ არის? საჭირო აბა ნაჭერი როგორ უნდა გაჭრან? ჯდება ეგ მაკრატლები არა. ლესავ და მუშაობენ ხო ყველა საჭირო ხელობაა. Muzătărat e gând am să cânteze mușou sau câte. Hiplos ra, hello neba atavistul. Netcom beragat să sucuni metalit, să interesuți că. Este aris samcaul, cioul evriot. Adamii atavistul de la mazia mare, rat supro la maz samcaul zai câte supro la mazia moște. Se tipe cedia, ișreu. Samsar. Დაკვეთა რო ხდება ხოლმე რომ მინდა დაუშვათ ამისთანა ბეჭედი. იქ რაღაცა პატარა კორექტირება შემაქმე ჩემებურო და ჩემებურო შემილია ჩავაქსო. შეიძლება კონდეს იმას ნიმუში ვარამე ნიმუშის და მიხედვით ზუსტად კოპიო შეიძლება არ გავაკეთო და იმას სხვა დეტალი მიუმატო და უფრო ლამაზი გამოვიდეს. ანუ არის ფანტაზია ხდება. ეს მოდის ყოველთვის მუშაობაში. მე ჩემთან ესე არის მაგალითად. ხანდახან დილით რომ მოვდიოთ ისე ღამდებოდა რომ ვერ ავგებულობდი. Ise gartobili viqavi am sakmeshi, ai internetze maintereseb. Shevqedavo ro qvelaferi stsovet ari, lamazat aris, is msiamonebs da molodinshi var uke momxvareblis. Rom მინდა ro chavabaro. Uqureb tvalebshi. Ai tu tvalebe odnab gaubtsqinda ese igi kargad gamiketebia, es anis martla. Dakhvitziloba kondat khome tbilishi da qolobtis tbilishi gaketebuli. Ginda kamari, hanjali, choha, halohi, oltusi, ouzado, da oltusi, odahoiteli. Marfa sau sărăsujete, e corect să. Că trebuie să-i cauri masrubznuri. Ce Mirianis. Da, scoate și orice undau visează. Următorul alianța interesată tema este. Mame bise decretul și februarie. Ca ui dodi, da, mă doi. Ca ui dodi. Siam am temis să găbesc anumite câmătioba. Măgă salme bine. Argat tăvat? Argat metru cu răbdă. Dar să dau să dea diroi gădamie nebi crebian. Matuniști skiller unde găget solat. Ok, rugur maxus e gumil arda bolsar. Le savi care cu aparatul bolom le savi erti ruaț le stigma uida, cundan ubanșida, oda izaha araviner chavida, da iset sevdiani sa urăbeli cu escola feriro. Au creba e profesie. Ho, dres sa ubropt manu. Samagerut aclebiște. Samer da, chiar îl arătăm bicișteva. Ho, tehnologie uri profesie. Ho, dres s-a obrat, Guindarovi s-a obrat, mame biciș decretul șuabule baze, romeliți, peiuri cu canași, zanu cu iseti, tam cu idrebulic cevari. Ne ornăm copii. Rămăgări. Acolo e las șeuzlie moit xovoses. Ei, orieta stat xmetels, cine pirueli șuliodesas gășta, mega erteti braț. Pirueli vigavi. Anu canon de blubești, cine es guacus. Ei, dar am deni tveres. Ai magaza visaureb cota xanșe. Orieta soțels șevida, sluleba șomis codexida, orumuzda cine didgari anas gaurebadi, romel șeulega moicanos șobels. Ma tumca aris alian beuri detali, mainz camundrine knarois ragața axali cevar, axali slulebari. Snobireba ძალიან დაბალი არის როგორც დამსაქმებლებში, ასევე დასაქმებულებში და მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებში, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ორი სტუმარი დღეს, რომლებიც ისარგებლებს სამშობლებით და ერთ-ერთს შესაძაც ახი გარეთვე საუბრებოდი, მიყვებოდა რომ საკმაოდ ბევრ წინაღობას წააწყდა ამ პროცესში, რომ ხალხმა არიცოდა. მათ შორის თქვა თარო საჯარო რეესტში და ასე შემდეგ, რომ უბრალოდ არიცოდნენ და შესაძლებელია. დამსაქმებლობა შეიძლება არიცოდეს. სახელმწიფო სტრუქტურებში ბევრად უფრო მარტივად ხდება ეს ყველაფერი, კერძოში ოდნავ ჭირს. ისევ და ისევ დროის ამბავი არის, თუმცა შესაძლებელი. კი, შესაძლებელი Belia, mașoris ac, iruel arxi, xuti adamiani arin am copiu cu mama bicișobulebași. Dar aris care am denime compania, romel taras chențu tanam șomlopt, siloptro batis noverva omarlot, mințu ușeven tanam șomlopt. Zalien cargero am temazul saubropt. Kiki, zalien cargero da modi, saram gadavost. Uneptan naxot anjobavasi, ujeti sadac ai uprot xadi gaxteba, rogor mushaobs es proces. Tamsa interes. Naxot. Rotsa dechkos axi ara, mamikos shevdaikos sapes utslis. Mamico, George, să ne scoți de tampere, psihulis. Oriatas oțel, șesule, țulebebit, șomis, codexi, realuri, sapuzueli, gahta, emisarot, tanabarb, irobebși, metnaclebat, ceagul, enebine, sajaro, de sector, kerzo sector și de sacmebule pirebi. Irueli, țuleba, raț mohta, șomis, codexe, macac, saubari, esaris rom, termini, raț arsebob, da gaimicina, anu, camoc opiliaris, ursulobis, dam, șobiarobis, gamușvebuleba, და გაჩნდა მშობლობის შვებულება ცალკე. Წინა ვერსიაში კანონი ამ ორ სხვადასხვა ტერმინს არ ითვალისწინებდა. ეს ნამდვილად ძალიან კარგია და წინ გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ აი სწორედ აქ მიეცა რეალური შესაძლებლობა კაცებს, რომ აიღონ დეკრეტული შვებულება ან ასე ვთქვათ მშობლობის შვებულება ამ ეტაპზე. Სამწუხაროდ კანონში არ აგვაქვს ჯერ კიდევ აი ესეთი მიზანმიმართული კონკრეტული მამობის შვებულება, რომელიც იქნება არაგადაცემადი, ანაზღაურებადი და სავალდებულო. Თუ შევხედავთ შრომის კოდექს, რამოდენიმე მიმართულებით შეუძლია მამას ისარგებლოს მშობლის შვებულებით. პირველ რიგში დეკრეტული შვებულება, უფრო სწორად, რაც კანონი არის, ეს არის უკვე ორსულობისა და შობიარობის გამო შვებულება, რაც არის დედის ექსკლუზიური უფლება, ბუნებრივია, მაგრამ კანონია ისე არის ჩანაწერი გაკეთებული, რომ მამას მაინც ეძლევა საშუალება გამოიყენოს რაღაც დღეები ორსულობის და შობიარობის გამო შვებულების, თუ კი დედას ეს არ აქვს გამოყენებული. მეორე არის უკვე მშობლობის შვებულება, რომელიც არის ანაზღაურებადი არის აქედან, 603 დღიდან 57 დღე, რომელიც შეუძლია აიღოს დედას ან მამას. და მესამე თანამონაწილეობა, სადაც შესაძლებელია კანონმდებლობა ითვალისწინებს, შრომის კოდექსი ითვალისწინებს 5 წლამდე ბავშვისთვის დამატებითი შვებულების აღება 12 კვირის ვადით. Სიახლე კანონში არის ის, რომ მშობლობის შვებულების ნაწილი უფრო ესე გაიმიჯინა და მამას რეალურად მიეცა და ჩანაწერი გაჩნდა რეალურად მამას ან დედას. და ეს პირველად მოხდა რეალურად კანონმდებლობაში და ასევე სიახლე არის ის, რომ აი დეკრეტული შვებულება, სადაც უფრო სწორად ორსულობისა და მშობიერობის გამო შვებულება, აქაც მამის ჰიპოთეზური თანამონაწილეობა რეალურად შესაძლებელია და ეს უკვე ოჯახის და წყვილის გადაწყვეტილებაზე არის დამოკიდებული. Მოგეხსენებათ, ეს არის საკითხი, რომელიც ძალიან დამოკიდებულია ზოგადად ცნობიერების შეცვლაზე. Ძალიან კავშირში ასევე ზოგადად აღქმასთან გენდერული თანასწორობის და ამ სტერეოტიპული დამოკიდებულებების შესახებ ხედვასთან. ანუ ამას დაჭირდება ცოტა დრო, რომ რეალური შედეგი გამოიღოს. ჩვენ გვაქვს აი რამოდენიმე შემთხვევა, რამოდენიმე კერძო კომპანიიდან, რამოდენიმე მამა არის უკვე გასული დეკრეტულ შვებულებაში. ფართომასშტაბიანი სტატისტიკის წარმოება ჯერ ბუნებრივია ძალიან ადრე ამ საკითხთან დაკავშირებით. Თუმცა ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ არის რამოდენიმე არგუმენტი იმისთვის, რომ ეს მშობლობის შვებულება დავარქვათ თუ მამობის შვებულება დავარქვათ, რეალურად განხორციელდეს. ჩვენი ორგანიზაცია მხარს უჭერს მამებს, რომ იყვნენ ჩართული ბავშვის აღზრდის და მოვლის პროცესში. შესაბამისად, ამ პოლიტიკიდან გამომდინარე, ჩვენთან უკვე 5 მამა თანამშრომელმა ისარგებლა დეკრეტული შვებულებით, ეგრეთ წოდებული დეკრეტული შვებულებით და ორგანიზაციაში სურვილის დაფიქსირების შემთხვევაში ნებისმიერ მამას აქვს ეს მხარდაჭერა ჩვენი მხრიდან, რომ ისარგებლოს ამ შვებულებით, გვატყობინებს თანამშრომელი, რომ გეგმავს ბავშვის მოვლისათვის საჭირო შვებულებით რომ ისარგებლოს. მე უკვე შემდეგ მივყვებით დოკუმენტაციის დონეზე მოწესრიგებას ამ დოკუმენტობრივ პროცედურას და კანონით განსაზღვრულ ყველა დღეს შეუძლია ისარგებლოს მამამ ამ შვებულებით. Tendenzia ზრდადია სხვა ორგანიზაციებშიც, თუმცა უფრო მეტად ციფრები ამბობენ, რომ დედები სარგებლობენ დეკრეტული შვებულებით, მაგრამ ეხლა უკვე მამების მხრიდან გამოყენებაც უფრო ტენდენცია იზრდება. შესაბამისად, ძალიან გვიხარია, რომ მამებიც ჩართული იქნებიან თავიდანვე ბავშვის მოვლის პროცესში. რეალურად მსგავსი ტიპის შვებულების ხელშეწყობით ჩვენ ხელს უწყობთ, რომ ეს მავნე стереოტიპები რაც არსებობს საზოგადოებაში დავამსხვრიოთ და ქალს მივცეთ თვითრეალიზების საშუალებაში რომის ბაზარზე. ეკონომიკური არგუმენტი შემოდის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ თუ დავკარგავთ რეალურად სამუშაო ძალაში, ვერ ჩავრთავთ ქალების იმ რაოდენობას და მოსახლეობის საკმაოდ მნიშვნელოვან ნაწილს, რეალურად დოლარის დაგროვება ოჯახისთვის თუ სახელმწიფოსთვის ბუნებრივია იკლებს, ხო? ანუ შემოსავლებზე აისახება. ამიტომ საქართველოს მსგავსი ეკონომიკის ქვეყანას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ აი ეს კოჰორტა რაც არის ქალების დაკარგოს და არ ჩართოს შრომის ბაზარზე. ეს არის ოჯახების ხელშეწყობა, რომ იყოს ეკონომიკურად აქტიური, ძლიერი, თანაბარი შესაძლებლობა გქონდეს ქალს და კაცს ჩაერთოს შრომის ბაზარზე და ბუნებრივია ეს უკვე სხვა რამეზეც ახდენს გავლენას, როგორც გითხარით, აქ მიგრაცია, დაბერების საკითხი და ბევრი რამე შემოდის. ეს სასარგებლოა მამებისთვის, დედებისთვის, მთლიანად საზოგადოებისთვის და ჩემთვის. Ethershio. Ხო, აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა თქვით ეხლა სანამ სიუჟეტს იყურებდით, რომ არა მარტო ბავშვისთვის და თვითონ მამისთვის, არამედ დედისთვისაც უაღრესად მნიშვნელოვანი არის, რომ იმ მომენტში იყოს მამაც ბავშვთან ახლოს. და ამაზე გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ. და დედასთან ახლოს. დედა არ არის აქ ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა როლი გეკისრება, აბსოლუტურად სხვა რეალობა გიდგება, გარდა იმისა, რომ ფიზიკურად ძალიან იღლები და ძალიან ინტენსიური ფსიქოლოგიურად აბსოლუტურად სხვა პასუხისმგებლობა ეჭიდები და ამ დროს შენი საყვარელი ადამიანი გვერდზე და ბავშვის მამის გვერდზე ყოფნა არის წარმოუდგენელი. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი რუბრიკის წარდგენი არის გაეროს მოსახლეობის ფონდი და შვედეთის მთავრობა და დღეს საუბრობთ მამების დეკრეტულ შვებულებაზე სტუმრებთან ერთად, გიორგი ჭონქაძესთან და შალვა სუმბაძესთან ერთად, ორ მამასთან, რომელმაც ფაქტობრივად სულ ახლახანს ისარგებლეს მამობის შვებულებად. მე მეცვის არგებლი ამ შობლებთ 2014 წელს და მაშინ მამკრეს ვეძახდი ხოლმე ამ შობლებებს. მამკრეს რაღაცაა დამიმკვიდრებინა რომ ეს ცევა უნდა არსებობდეს ქვეყანაში. გამარჯობა მოგესალმებით. გამარჯობა შუადმშვიდობისა. შუადმშვიდობისა. დაბრძანდით. Rogoria, mamuba. Sasiamon. Da s-a interesat. S-a interesat. Da, ragat sahali. Da, măglelia, da. Căci. Pozitivul. Căi, mara pozitivul siahlia, salsa, da, para uspăla im dagli lobas, răceiz lebaro, tundat gatene bune, amis gamuga mustad. Პირველი კითხვა რაც მგონია რომ ჩვენც აქ განხილავდით დავით მაყურებელი გვიყურებს ხა იმათაც გაუჩნდათ არის როგორ უნდა გავიდეს мама მამობის თუ მშობლობის შეგულებაში მაგაზე რო გითხრათ ორი სიტყვა ან სამი. ნუ არის პირველ რიგში რა თქმა უნდა მიმართო სადაც მუშაობ შესაბამის სამსახურში HR დეპარტამენტს ხო HR დეპარტამენტს ავარაუდოთ სადაც დაწერ განცხადებას თუმცა მნიშვნელოვანია რომ სწორედ იქნეს დაწერილი შეგულების განცხადება მითითებული უნდა იყოს აუცილებლად კანონის მუხლი რომ ამ საფუძველზე ითხოვ გასვლას დეკრეტულ შეგულებაში უფრო კონკრეტულად მაგალითად შრომის კოდექსის 37 მუხლის მესამე ნაწილის მიხედვით რისი მეშვეობითაც გეკუთვნის მამას მაგალითად გამოიყენო დეკრეტული შეგულება ბავშვის მოვლის მიზნით. შესაბამისად კანონი გაძლევს ამის საშუალებას და როდესაც შეგიძლია და აქ ამის სურვილიც და შესაძლებლობაც რომ ბავშვთან პირველივე დღეებში იყო აუცილებლად უნდა გამოიყენო ჩემი აზრით. Da, tot cu atragătă ținăva amază șeghetne dam secmebeliz gan, tavus plăt șegilerom imarto magal instanțiers sasamartlosan asecegros moitxo. Canoni gazlos amis sashvalebas da sruluplebas da shesabamisat unda gamoiqeno da es bedniereba chemi azit ar unda gausha xeli da. Ak sainteresoa ro rots vambobt ro ragats ar bevrma adamianma ar itsis rom tundas amis samartlebrivad motkhonis upleba auks erterti var mat shoris, rodesat chemi pirveli bavshi daiva da romelis 3 წლის არის. Mashin mushaobdi ert-ert kompaniashi, sadats vikitxe და თუ არა უფლება გამომეყენებინა გზები ისე დახლართეს ბჭყალებში თუ ვიტყვით რაღაცა იმდენად გამიწელეს ეს პროცედურა რომ ბოლოს ვამჯობინე რომ უბრალოდ ანაზღაურებადი შეგულება ჩვეულებრივ 24 სამუშაო დღიდან იქიდან გამომეყენებინა რაღაც ნაწილი რომ ბავშვთან გამეტარებინა რაღაც დრო და მეორე შემთხვევა ნუ გაცილებით უფრო პოზიტიური მარტივი იყო როცა უკვე ვიცოდი როგორ მექნა დამსაქმებლის მხრიდანაც არსებობდა ნება რომ ეს შეგულება გამომეყენებინა. Თუმცა გიორგი რაღაც წინაღობებს დააწყდათ. ზოგადად საზოგადოებრივ ინფორმირება არის საკმაოდ დაბალი და ამიტომაც მე მაგალითად აი როგორც აღნიშნე პირველ ბავშვზე რომ შემეძნა არ ვიცოდი მსგავსი ის თუ შემეძლო ეს იყო 3 წლის წინ დაახლოებით. Amto arts გამომეყენებია დეკრეტული შეგულება, მეც ანალოგიურად დავწერე ჩვეულებრივი ტიპის შეგულება და მაქსიმალურად მოკლე ვადაში 7 დღეში ჩავეტიე. Ხოლო რაც შეეხება ეხლა შემეძინა დაახლოებით 2 თვის უკან, 3 თვის უკან შემეძინა პატარა და თავისუფლად უკვე კანონის მიხედვით გამოვიყენეთ. Თუმცა ისევ და ისევ მივდივართ იქამდე, რომ ინფორმირება არ არის საზოგადოებრივს, მათ შორის როგორც უბრალოდ საზოგადოებაში, ისევე არ არის სტრუქტურებში სრულად ინფორმირება, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრ წინაღობას გადავაწყდი, თუნდაც განცხადების ეტაპზე იყო ეს, შევსების ეტაპზე, როგორ უნდა გავსულიყავი დეკრეტულ შეგულებაში. Აქვე ზოგი იმას მეუბნებოდა, რომ რადგან მეუღლე არ მუშაობს, შენ არ გეკუთვნის. თუ მეუღლე მუშაობს, მაშინ გეკუთვნის, ოღონდ ნაწილობრივ. Აი ბევრი ესეთი ინფორმაცია იყო, რომელიც სამუშაოა ჯერ კიდევ. ხო, სამუშაო არის საზოგადოების ინფორმირებისთვის. Თუმცა რადგან მეუღლე არ მუშაობს, ეს არ გაძლევს არანაირ დაბრკოლებას, პირიქით შეგიძლია სრულად გამოიყენო დეკრეტული შეგულება, როგორც ანაზღაურებადი, ისე ანაზღაურების გარეშეც. მიტომაც კარგი იქნება, რომ სამუშაოები ჩატარდეს მოსახლეობის ინფორმირებისთვის. Da, twiton უშუალოდ საჯარო პირებისთვის, ვინც ამ საქმეზე მუშაობს. ანაზღაურების გარეშე ბოდიში რო ჩაგერეთეთ, ანაზღაურების გარეშესა აქ ლიმიტი? 600 დღე არის, რომელიც შეუძლია ადამიანს გამოიყენოს მამასაც და დედასაც. კი, და გარდა მაგისა ისიც დავამატოთ, არ გამოგგვიჩნდეს, რომ სახელმწიფოც დახმარებას უწევს ადამიანს. რა თქმა უნდა, რამდენიც ვიცით, წლევანდელი წლიდან უკვე 2000 ლარამდე გახდა ეს ლიმიტი. დეკრეტულ შეგულებაში გასვლის შემდეგ სახელმწიფო 2000 ლარამდე ანაზღაურებს. ერთჯერად დახმარებას. ოღონდ სწორედ რო იყოს აღქმადი 2000 ლარი არ არის. იმიტომ რომ აი ეს არის ითვლება დღეების დამიხედვით, რამდენი არის ანაზღაურება, თანხა და ამის მიხედვით სახელმწიფო უკვე წყვეტს am tanha gada gixavs maksimalur tanha ari 2000 ლარი. Eses ra tkma unda im anazgaureba chvebulebasan erkert romsats samsakhori gaძლევს damatebiti anazgaureba aris, stimuli aris, finansuratats uketesi aris, tan ojakhtan khar da ra tkma unda peorad prioritetida არის. Ai kitkhva maks shemdegi shalvasvina gitxo rato unda gakhvide Mamad ekretul shebulebashi ra aris motivatsia. Ornatullis შემილია რომ გამყოდა. Ერთი არის ის რომ ემოციური ნაწილი, რაც ძალსახად მნიშვნელოვანია და ბუნებრივია რომ როცა შვილი გეყოლება, რაღაც ცხოვრების ახალ ეტაპზე გადადიხარ, შესაბამისად ემოციურად ძალიან მნიშვნელოვანია რომ მასთან გაატარო დრო, თუნდაც შეგეჩვიოს. საუბრობდით როცა ბავშვი ახალი დაბადებულია, ის ინსტინქტების დონეზე მოქმედებს, შესაბამისად ხმას, სუნს, რა ვიცი, ყველაფერს ეჩვევა შენსაც და თუნდაც დაძინების შემთხვევაში როდესაც მასთან დროს ატარებ მარტივია რომ შენთან ადვილად დაიძინოს, დედას ადვილად ეჩვევა და აი ნებისმიერი სხვა პირისგან განსხვავებით თუნდაც ბებია რომელიც ასევე ოჯახის ახლობელია შეიძლება ბევრ დროს ატარებდეს ამ ბავშვთან. Მასთან რო არ იძინებდა ჩემთან და ჩემ მეუღლესთან ერთად ადვილად იძინებდა. ეს ემოციურ ნაწილში, მიჩვევის ნაწილში. მეორეს მხრივ არის თუ კი შვებულებაში არ გადიხარ, არ გაძლევს სამსახური შვებულებას, გიწევს რომ იყოს სამსახურში. მე უბრალოდ აი ვერ წარმომიდგენია როგორ უნდა იმუშაო და როგორ უნდა იყოს პროდუქტიული, აი დღეს ამ გუშინ გეყოლა ბავშვი, მთელი ფიქრით, აზრით, რა ვიცი, ყველანაირი ემოციით ხარ სახლში, ბავშვთან. Რაც არ უნდა მონდომებული იყო რომ სამსახურში, თუნდაც სამსახურმა არ მოგცეს ამის გამოყენების უფლება, უბრალოდ სამსახურში არაპროდუქტიული ხარ. აი ტექნიკურადაც არაფერში არ ადგები სამსახურს, შესაბამისად ვერ ვხედავ აი მიზეზს, რატო არ შეიძლება მისცე ადამიანს დეკრეტული შვებულება. ინფორმირების ბაზაზე ისაუბრა და ეს არ არის მარტო მშობლების პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ თვითონ დამსაქმებელიც უნდა მუშაობდეს იმაზე, რომ აუხსნას თავის დასაქმებულებს, რომ პირიქით წადით, რაღაც ემოციებისგან დაიცალეთ, ეს ბედნიერი ემოციების ხვევის გაუზიარეთ იმისთვის, რომ დაბრუნდეთ და შემდეგ ის საქმე, რაც წაკეთებთ, იყოს პროდუქტიული. კი რა, უბრალოდ სამსახურსაც ასე ჭირდება, მე ასე ვფიქრობ. მეც ესე მგონია, მე მახსოვს, მე როდესაც ვისარგებლე ამ შვებულებით 2014 წელს, ჩვენი პირველი ბავშვი როდესაც შეგვეძინა, რომ მოვიყვანეთ სამშობლოდან სახლში, რომ იმითი რა ქვია, ქარსიტით რომ დავსვით სავარძელზე, ეს ვიდექი და უყურებდით, რომ ჰა, რა შევიდა. ეხლა რა ხდება? სადმე წერია, როგორ უნდა ვაბანაოთ, როგორ უნდა ვაჭამოთ, ასე შემდეგ და ის პერიოდი, რაც მე სახში ვიყავი, უაღრესად მნიშვნელოვანი იყო ჩემი მეუღლისთვისაც, ჩემი შვილისთვისაც და ჩემთვისაც, რომ რაღაცნაირად ეს ძალიან დიდი გამოწვევა არის. ჩვენ ხშირად ვამოთხოვნა, რომ მშობლობა დიდი ბედნიერება არის და ძალიან კარგი არის, მაგრამ ასევე ძალიან დიდი გამოწვევა არის, იმიტომ რომ სტრესია, უძილობა, შეიძლება გაცივდეს, რაღაც 1000 რამე შეიძლება მოხდეს და იქ უნდა იყოს. ეს არ მოხდეს, ეს ფიზიკურად მშობიარობის შემდეგ დედას ან ფიზიკურად ძალიან უჭირს და თუნდაც ეს დაძინება ეს რამდენიმე კილოგრამიანი ბავშვის დაჭერა თუნდაც რამდენიმე საათით საკმაოდ პრობლემაა და თუნდაც ამ სტრესის, ამ 9-თვიანი ამ პროცესის შემდეგ რაც საკმაოდ დამღლელია, ძართულია, ჯობია რომ რა თქმა უნდა ჯობია ყველასთვის რომ რაღაც პერიოდით მაინც თუ სრულად არა მასთან იყო და შესაბამისად ჩემ შემთხვევაში კი საწყის პირველივე დღეებში იყო მასთან ერთად და ერთად ისწავლოთ ესე რომ ვთქვათ თუნდაც აი რაც შენახსენეთ, ერთად ისწავლოთ ბავშვს როგორ გამოუცვაოთ ელემენტარული პამპერსი, მაქსიმალურად იქნები ჩართული, როგორც ეს კარგი არის, დავეთანხმები სრულად, მაგრამ კარგია იმ თვალსაზრისითაც, რომ მეუღლის გვერდით ხარ, ერთად იზიარებთ ბედნიერებასაც და ერთად სწავლობთ პასუხისგებლობასაც და ერთად სწავლობთ ყველაფერს. მით უმეტეს პირველ დღეებში ხა მამების უმეტესობა აფიქსირებს იმაზე, რომ პატარაა და ხელში ვერ ვიჭერ ბავშვს. ეს დედისთვისაც ესეა, თუმცა იქ სხვა ინსტინქტებია მაინც, მაგრამ მამაც ვალდებული ალბათ რომ ისწავლოს სასურველიცა და ბედნიერებაცაა, როდესაც პატარა გიჭირავს ხელში. რა თქმა უნდა. და ამისთვის არსებობს ჩვენს გვაქვს გაკეთებული მამების სკოლა, სადაც მამებს შეუძლიათ აბსოლუტურად უფასოდ მოვიდნენ და მოემზადონ მამობისთვის. ძალიან დიდი მადლობა ორივეს, უგმესი მადლობა და წვევისთვის და ძალიან საინტერესო თემაზე საუბრობთ. ეხლა დარწმუნებული ვარ, ვიღაც მამა ესე ბოლთასცემს და ამბობს, რომ ერთო რა კარგია ეს, რომ გავიგე. რატო არ ვიცოდი აქამდე, იმიტომ რომ ვიღაცა ვინც ელოდება, ამას ძალიან მნიშვნელოვანი თემა იყო და მადლობა თქვენ ამბავთ. დიდი მადლობა მირიანს და მის სტუმრებს და ახლა ჩვენი საყვარელი რუბრიკის ოორის დრო დადგა. ლიზა კომპოსტის მომზადება იცი? რა თქმა უნდა, მე ვიცი და გამიკეთებია საკურამაში. გამიკეთებია ხო? ლიკა ხუნდაძის სიუჟეტში ახლა გავიგებ თუ როგორ უნდა მოვამზადოთ კომპოსტი, როგორც ვიცი კომპოსტი არის საუკეთესო საშუალება მიწის განოყიერებისთვის და მოდი ვნახოთ ლიკა ხუნდაძის სიუჟეტი. შენი Compostis გამზადების ბევრი მეთოდი არსებობს. Ერთ-ერთი არის პირდაპირ ნიადაგში, სადღაც 20 სანტიმეტრს ნიადაგს ვიღებთ, იმიტომ რომ აი მასალას, რომელსაც ჩვენ ჩაუფენთ, პირდაპირ კავშირი ქონდეს ნიადაგთან, ვინაიდან აქ არიან ძალიან სასარგებლო ბაქტერიები, რომლებიც კომპოსტის გადამუშავებას უწყობს ხელს. Composti არის საერობული და ანაერობული. Ჩვენ ეხლა ვამზადებთ კიდევ მეორე ნაირს, პირდაპირ ნიადაგში, რომელიც არის. Ანუ ერთი მოთავსებული არის ბაკებში, თქვათ, დაცულ ტერიტორიაზე, ის სხვა მეთოდია, ეს პირდაპირ ნიადაგში. ძირში უნდა იყოს ფიჭხი აუცილებლად, იმიტომ რომ, როდესაც გადამუშავების პროცესი მიდის, გამოიყოფა იქ წვენი, სითხე და რომ არ დალპეს და დალპობის პროცესი არ წავიდეს, ის აუცილებლად უნდა გაიჟონოს. Სწორედ ამიტომ არის მსხვილი ფიჭხი, ამას გარდა რა თქმა უნდა ის გადამუშავების პროცესი გადის უბრალოდ ძნელად გადის, ნელა გადის და დრენაჟის როლს ასრულებს, მაგრამ თვითგანვარებაში ისიც გადამუშავდება და საოცრად კარგ ძვირფას ნივთიერებებს შემატებს ჩვენს კომპოსტს. Ფიჭხების შემდეგ აუცილებლად ვამატებთ ცოცხალ მასას. ეს არის აზოტი, ცოცხალი მოცელილი ბალახი. ამის შემდეგ ჭირდება ნახშირწყლები. აი ასე. Ხდებით, მშრალი და ცოცხალი. აუცილებლად ვამატებთ სამზარეულოს ნარჩენებს. აი სამზარეულოს ნარჩენები, ნახეთ. და აუცილებელია დავამატოთ ამას მიწის ფენა ზემოდან. შემდგომში ჩვენ ამ გამზადებულ კომპოსტს უკვე გამოვიყენებთ და ჩარგვოთ ვთქვათ ჩითილები, ხო? ჩითილების ჩარგვა გვინდა, იმიტომ რომ მოვიდა სეზონი ჩარგვის. ჩვენ გვაქვს აქ სათვალსაჩინოდ პომიდორი და ეხლა ორმო, რომელსაც ჩვენ ამოვიღეთ, სასურველია ჩავუფინოთ კომპოსტი. იმიტომ რომ უკვე თავიდანვე ჩვენ მას მივაწოდებთ ყველა საჭირო მიკროელემენტს. დამეხმარები? უნდა ჩავთესოთ ფოთლებამდე. აუცილებლად ფოთლებამდე, იმიტომ რომ პომიდორი არის სარეველასავით. თელს თავის სხეულზე ვარჯზე, ტანზე, ის გამოიტანს ფესვებს. რაც უფრო მეტი ფესვი ექნება მცენარეს, მით უფრო მეტ მოსავალს მოგცემს. და ვინაიდან პომიდორს ესეთი კარგი თვისება აქვს, ჩვენ მას ვდებთ ბოლომდე. ჯირში დავუფინეთ კომპოსტი. საკვები მასალით უზრუნველყოფილია. ეხა ერთადერთი რაც უნდა ქნას, მან უნდა გაიზარდოს და მოგვცეს ბევრი მოსავალი. Composti არის ის, რასაც აკეთებს ტყე ბუნებაში. Ადამიანი არ ეხება იქაურობას და ტყე და ბუნება თვითონ ქმნის. Ამას ჩვენ ეხლა უკვე ჩვენი თუ აკეთებთ იმას, რასაც ტყე აკეთებს. ძალიან მნიშვნელოვანი სიუჟეტი იყო და ბევრი გააკეთებს კომპოსტს, იმიტომ რომ კარგი. მე გავაუცილებ, დღესვე გავიქცევი. ეხ რა ვქნათ სამაგიეროდ, ეხლა ძალიან საინტერესო თემაზე გესაუბრებით. ხელოვან ქალთა ციფრული გამოფენის კვირეული წელს უკვე მესამედ პირველიდან 3 ივნისის ჩათვლით გაიმართა. 7. და ხაზა თვალემაც არ მიშველა. ეს არის პროექტი, რომელიც ამ სფეროთი დაინტერესებული ქალების პროფესიულ განვითარებასა და ეკონომიკურ გაძლიერებას ემსახურება. უნდა აღინიშნოს, რომ ევროკავშირის მიერ არის მხარდაჭერილი ეს პროექტი. ამ ეტაპზე განცხადებების მიღება გრძელდება რამოდენიმე დღეში დამთავრდება და ამიტომ ვინც არის დაინტერესებული, გვინდა კიდევ ერთხელ მოუწოდოთ, რომ შეავსონეს განცხადება, თუმცა ამაზე უფრო სიღრმისეულად სალაპარაკოთ, ჩვენ დღეს მოვიწვევთ არაჩვეულებრივი სტუმრები ნათია მეფარიშვილი, ხელოვან ქალთა ციფრული გამოფენის ორგანიზატორი და მაკა ჯიშკარიანი მხატვარ დიზაინერი და პროექტის სტუმრად მხატვრის სახელოსნოში მონაწილე. მობრძანდით, ძვირფასო სტუმრებო. სულჩოს მგონი მოთხოვნა უფრო და უფრო იზრდება ყოველ წელს. დაწუნებულება. გამარჯობა, დაბრძანდით. ქალბატონები მოგვივიდნენ სტუმრად, მობრძანდით, დაბრძანდით. კი, შეგიძლიათ ერთად დასვხდეთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. შევეცადეთ პატარა წარდგენა გაგვეკეთებინა იქამდე სანამ თქვენ შემობრძანდებოდეთ ჩვენთან სტუდიაში და მოდით ისეთ ზოგადი კითხვით დავიწყოთ, რატომ გახდა ამ პროექტის ჩატარების აუცილებლობა და რა არის საბოლოო მიზანი ამ პროექტის? მოგესალმებით, დიდი მადლობა. თან აღნიშნავთ საზოგადოებრივი არხევკო მესამე წელიან თავიდანვე მხარდამჭერი იყო ამ პროექტისა, ძალიან მნიშვნელოვანია. რადგან სწორედ თქვენი დახმარებით უფრო მეტი ქალბატონს ეძლევა საშუალება, რომ ინფორმაცია შეიტყოს და შემდეგ უკვე მიიღოს მონაწილეობა. რაც შეეხება თქვენ კითხვას, ვიტყოდი, რომ ნამდვილად აქტუალური გახდა, იმიტომ რომ არა ერთი საინტერესო ზოგადად თვითონ თუნდაც ევროკავშირის მხრიდან მხარდაჭერი პროექტი ხორციელდება და თან დარგი, რომელიც თქვათ მოიცავს ხელოვნებას, შემოქმედებითი ინდუსტრიის შემავალი ყველა დარგები არანაკლებ გამოწვევების წინაშე იყო, როდესაც COVID პანდემია დაიწყო და მაშინ დაიწყო ზუსტად ამ პროექტმა არსებობა. და ვფიქრობთ, რომ ნამდვილად წარმატებული, იმიტომ რომ ყოველ წელს ახალი და ახალი მიმართულებები ემატება. თან ამავდროულად არის შემეცნებითი ხასიათი, საგამათო ხასიათის და ზუსტად ქალბატონი მაკა არის წლევანდელი ჩვენი პროექტის მონაწილე, ხელოვანი, რომელიც უკვე პროფესიონალია თავისი დარგის და ძალიან საინტერესოდ ასე ვთქვათ გაუზიარებს თავის გამოცდილებას, გამოწვევებს, რაც ზოგადად ხელოვნებაში არსებობს და აწყდებიან ხელოვანები და თვითონ აი პროექტის ფარგლებშიც იქნება ძალიან საინტერესო მასტერკლასი. ხო, აი ქალბატონ მაკას კითხოთ, თქვენ წინა წელს იღებდით მონაწილეობას გამოფენაში და წელს პროექტის სტუმრად ხატვრის სახელმწიფო მოსნაში მასპინძელი იქნებით, ხო? რომ გაიხსენოთ წინა წლის გამოცდილება და ასევე რომ ვისაუბროთ წელს რას უნდა ველოდოთ, ასე ვთქვათ. იცით რა არის, საერთოდ მგონია რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი, იმიტომ რომ ну აი როგორც ავტორს, ხო, აი ძალიან ძნელია ავტორმა შეაფასო შენი ნამუშევარი, ანუ ძალიან ძნელია იყო ობიექტური. Ai ყოველ შემთხვევაში ყოველთვის იყო ობიექტური. ანუ მაინც გარედან მაყურებელი და აი ეს რგოლი, რომელიც ავტორსა და თავშეთ მაყურებელს, მყიდველს და მთვალიერებელს შორის იქნება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Მნიშვნელოვანი არის კიდევ რომ არიან ესეთი პროფესიონალები და ამდენად ესეთი შეფუთული არის და არის იმის საშუალება, რომ მხოლოდ საქართველოში კი არა, ანუ მთელი რა ვიცი, სოფლიოს მასშტაბით ყველა ნახოს შენი ნამუშევრები. Თან ეს იყოს მიწოდებული ესე პროფესიონალურად. Იმიტომ რომ ისე ვიტყვი, რომ ანუ ავტორისთვის ძალიან ძნელია თავის წარდგინება, ეს მოწონება და ნუ თუ არსებობენ ესეთი ავტორები, ხანდახან რაღაცა თითქოს გაღიზიანებასაც იწვევს, როცა რაღაცა ადამიანი თავისას რაღაცას გახვას. ანუ ჯობია რომ ეს გააკეთოს პროფესიონალმა და აუცი ამხრევ. სულაშერ საინტერესოა ხელოვნების შერჩევისას რა არის მთავარი კრიტერიუმი, რას უნდა აკმაყოფილებდეს მონაწილე და ასე მნიშვნელოვანია ვინ არჩევს მონაწილეებს. ეს შორის მეც არ ვიცი როგორ. Ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აქ მხოლოდ პროფესიონალებზე არ არის საუბარი, ანუ რეალურად ეს პლატფორმა ასპინძლობს კი ბატონო, როგორც მოყვარულებს, ასევე ვთქვათ, დამწყებ ხელოვანებს და პროფესიონალებს. ანუ მთელი პრინციპი აი მაგაც დამეთანხმება ხელოვანისთვის, მხატვრისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უკვე ვთქვათ, რაღაცა წარმატებულ სხვა ვთქვათ ავტორებთან გამოიფინოს და ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი ხელშეწყობა. მე მაკამ აღნიშნა წარდგენას და მინდა მომენტი გამოვიყენო და აღვნიშნო, როდესაც პროექტი დავიწყეთ, თან მოგეხსენეთ ციფრული საკმაოდ ახალი, თან მით უმეტეს სახელოვნებო სფეროსთვის, თავიდან იყო ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ კიდევაც წინა წელს მახსოვს 68000 ვიზიტორი ყავდა თვითონ ამ კვირეულს, რომელიც თქვათ ერთ კვირას მოიცავს. გასულ წელს უკვე გაიზარდა და 152000 ვიზიტორზე, რაც მოგეხსენებათ, რომ იმდენად დიდი ციფრია, თან საზღვრებს ცდება, ეს არ არის მხოლოდ თქვათ ადგილობრივი ვიზიტორი. Acas saubari giveu tscholebse, ძალიან კარგი პლატფორმა ამ თვალსაზრისით, თან რომელიც მუდმივმოქმედი პლატფორმა. რაც შეეხება შეფასების კომპონენტს, გეტყვით, რომ ეს არის იგივე არტკავკასის ფონდი არსებობს, რომელიც არის ამ პროექტის მხარდამჭერი თავიდანვე და ხდება უკვე ამ მნიშვნელოვანი თვითონ შერჩევის პროცესი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ვინც იღებს პროექტში მონაწილეობას, მაქსიმალურად გაითვალისწინოს პრიორიტეტები. პრიორიტეტები მოიცავს თქვათ იმ მოთხოვნებს, რომლებიც შევსების დროს უნდა მათთვის აი ამ ეტაპზე, როგორც ვიცი, ჯერ რამდენიმე დღე დარჩა კიდევ ამ განცხადების შევსებისა, ამ ეტაპზე როგორია დაინტერესება თქვენი აზრით, გაქვთ თუ არა უკვე რაღაცა ინფორმაცია? კი, რა თქმა უნდა, მუდმივ მონიტორინგს ძალიან მაღალია დაინტერესება და აქ არის საუბარი მხოლოდ საქართველოსზე. კრიტერიუმები როგორი უნდა იყოს? ბატონო, კრიტერიუმები. Criteriul este să se grafice. Ca gzeldeba nu xuti maisi chatvuit da შესაბამისად ეხლა უკვე დინამიკა საკმაოდ მაღალია ამ თვალსაზრისით რეგისტრირების კუთხით და უკვე შემდეგ 1-დან 7 ივნისის ჩათვლით მთელი კვირა ეთმობა ღონისძიებებს რომელიც როგორც გითხარით აი როგორც იგივე თქვა საგანმანათლებლო ამავდროულად არის გამოფენები სექცია არის დამატებული კონკრეტულად სტუდენტებისთვის ვინც სახელოვნებრივი მიმართულებით ეუფლებიან თქვა დარგს და წელს Peuretul proasit. Ho, ai zăliam nișnelovană. Eros axelul neba universității studentebiți răgăsnert miigeban nunatzileobas. Ho, ragamutztileobas miștems esmat. Da, is hamu maulot rășikamuat că pătaserom tcat. Ibetan. Deci, irvadriksheba practiculat matuist namdot nișnelovania ros răceba mitgamu peinashi. Onan isni chartuli. Tanteliam proiect is mizani darsi aris istro. Prometat vitsodet tcat shemokadabti industria bitargis mimartulabti sakmianobs rășes საწლებლებია ხელოვანებისთვის და აი ამ ინფორმაციაზე წვდომა ძალიან მნიშვნელოვანი. Ამასთან ერთად ისინი ხდებიან თქვა 20-23 წლის ხელოვანთა გამოფენის მონაწილეები და შესაბამისად გადაეცემათ შერჩეულებს, ვინც მიიღებს საბოლოო ჯამში მონაწილეობას სერტიფიკატები, ასევე იქნება წლიური წლის ასე ვთქვათ კატალოგი, სადაც ისინი იქნებიან შეტანილი და თავარი რაც არის, რომ ამ პროექტს აქვს მუდმივად განახლებადი ბაზა, მონაცემთა ბაზა. Ანუ პრაქტიკულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალები, რომელიც სხვადასხვა დარგში არიან წარმოდგენილი, ხელოვნების კერამიკა იქნება, ეს თუ იგივე ფოტოგრაფია იქნება, თუ აი ყველანი ისინი ვთქვათ ერთ სივრცეში იქნებიან გაერთიანებული. მე როგორც ამ პროექტმა ისე გაამართლა, რომ 2030 წლის ანაზრს მე ევროკავშირმა დაფინანსებაც კი გაიზარდაო და რაღაცა უფრო ზრდა ხარდაჭერა კომპონენტში ზოგადად თვითონ პროექტის ხარდაჭერები ხართ როგორც თქვენ მედიას მიმართულებით ასევე არის თბილისის მუნიციპალური მერია უკვე მესამე წელია ეს არის შემოქმედებითი ევროპის დესკი საქართველოში ნიდერლანდების საელჩო ანუ რეალურად მართლაც საჭიროება ამის გადაინტერესება და გამომდინარე იყო საკმაოდ მაღალი ჩვენ როგორც ვიცით ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის ქალების ეკონომიკური გაძლიერება ანუ რაღაცნაირად ეს ორივეს მინდა ეს კითხვა დაგისვათ აი რა ხერხებია როგორ აი ამ ფესტივალის ფარგლებში როგორ ახერხებთ აი ამ მიზანს რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად რომ ამ შენშრომას am silamazeți romlitați cei nu didesii amune basvigeri, care de gata monetizația moxat, tu șeile basvigeri, cuasai rugoria aiest căni, să ducă nabijebi, misatuis rom, aiest căni mizanișes rom. Ne proiectam mimartebitit, poida mereu că maca albat zogadat mișnalo baze. Răcii xeba proiectul susținut tavări componente susținut desi, orom să ducă xardăcera sa informațio promotioni am xelovani calbaton. Bisakmianobis, მაგრამ ამის გარდა კიდე ჩაშენებულია კვირეულის ფარგლებში აუქციონი. ეს არის ონლაინ აუქციონი, როდესაც ჩვენი მონაწილე ხელოვანი ქალები შეუძლიათ თავიანთი ნამუშევრები უკვე ფართო აუდიტორიას წარუდგინონ. Ამასთან ერთად პარალელურად ის, ვინც ზოგადად თვითონ გამოფენაში მონაწილეობს, პირდაპირ ეხმარებით დაკავშირებაში ნებისმიერ დაინტერესებულ პირთან. ანუ ეს არის მიზანი ჩვენი, ეს არის საკომისიო ნაწილი, ეს საერთოდ არის სოციალური პროექტი. მთავარი არის, რომ რაჩება მეტი, ასე ვთქვათ, მათი ხელოვნება მოყვარული შეიძინონ და მოხდეს დაინტერესება და სხვათაშორის ამ მიმართულებითაც იყო ძალიან საინტერესო შედეგები კი იგივე გასულ წელს. Hora, icitrare, mi-e spicropro, anu este salke artgas, mi-am gonia este monetizație capit, anu este o ragaținairat, ai autori ar gaht, ai xlat magas la paracoptitro, anu tu ar gaht, anu popularul și lebat alien sudi sit, o amagram anu. Magram sajiro, sajiro, amrom anu ragaținairat, anu namușevari, ar aris xalut salke namușevari, hoi sari abs moiazreva autor tanerte. Tu autorii ცნობადობა არ არის ის ნამუშევარიც რაღაცნაირად ანუ არ სრულყოფილი არ არის ესე ლამაზად რო ვთქვათ იმიტომ რომ ეს არის რაღაცა კონტექსტი ნამუშევარი და ავტორი ერთი მთლიანობა და გარდა მაგისა ეს ავტორის ცნობადობა არის რაღაცნაირად პასუხისმგებლობა ამ ნამუშევარზე, იმიტომ რომ ეხლაც მაგას ვამბობდით, რომ ანუ ყველას არ შეუძლია განსაზღვროს იმ ნამუშევრის ფასეულობა. Შეიძლება რაღაცამ დაგიძახოს, მაგრამ შენ ზუსტად იცი უკვე ამის უკან ვინ დგას, ანუ უფრო თამამად და უფრო მონდომებულად ყიდულობ ამ ნამუშევარს. Ამიტომ ეს რაღაცნაირი პოპულარობა შეიძლება სულ არაფერში არ ჭირდებოდეს მხატვარს და უნდადეს რომ სულ იყოს თავისთვის სახელოსნოში, ანუ გახდა ძალიან აუცილებელი ესა კომპონენტით როგორც თქვა და რაშიც ანუ ეს პროექტი კი ზოგადად პროექტი და თან იცით რა ვფიქრობ, რომ რამდენად შეიძლება არ გინდოდეს რაღაცის გაყიდვა, მაგრამ არის ძალიან აუცილებელი. იგივე გაყიდვა, გაჩუქება, იმიტომ რომ ამის გააკეთე მიაყუდო სახელმწიფო კედელთან და ანუ არავინ არ ნახულობს და რაღაცა, ანუ წარმოუდგენელი არ შეიძლება, უნდა იცოცხლოს, უნდა გამოიფინოს, უნდა კრიტიკაც უნდა იყოს, ვიღაცას მოეწონოს, არ მოეწონოს და ანუ აი ესე იცოცხლოს იმ ნამუშევარმა, რისთვისაც მე მგონია რომ ანუ ეს აუქციონი იქნება თუ რა ფორმაც ექნება, არის ძალიან საჭირო, იგივე როგორც ახლა არ ვიცი ადამიანი რომ გამოიკეტო ახლა და არ გახვიდე და რა ვიცი იყავი ლამაზი და ჭკვიანი და ანუ არავის არ დაენახო, ანუ რაღაცა ესეთია. და კიდევ ერთხელ მაყურებელს რო აუხსნათ, აი მაგალითად მე პირველად გავიგეთ თქვენი პროექტის შესახებ, უყურებ ამ ბლოგს და აი მაინტერესებს როგორ შეიძლება თქვენთან მოხვედრა, ანუ რას ვაკეთებ, მაქვს ნამუშევრები, ამას ვაციფრულებ, თქვენთან ვაგზავნით, თუ თქვენ მეხმარებთ გაციფრულებაში და მე განცხადებას იღებ, თუ აი ეს რო procesi. ერთი არის როცა გინდა რომ მონაწილე გახდებ და ამ შემთხვევაში ძალიან მარტივი ფორმის რეგისტრაცია, რომელიც თვითონ ვებგვერდზეა, თუ შეიძლება დავასახელეთ ვებგვერდს. ეს არის weekofaftart.com, სადაც არის სარეგისტრაციო ფორმა, როგორც ქართულენოვანი, ასევე ინგლისურენოვანი, საერთოდ მთელი პროექტი ზოგადად ორეენოვანია, რადგან საერთაშორისოა და რაც შეეხება ნამუშევრებს, ანუ ისინი ტვირთავენ სამ ნამუშევარს, პირველ რიგში უთითებენ, ანუ თქვა აწარმოადგეს როგორც პროფესიონალი ამ დარგს, თუ როგორც მოყვარული, შემდეგ ხდება ატვირთვა სამი ნამუშევარის, რომელსაც თავადვე არჩევს, რა თქმა უნდა, უბრალოდ პრიორიტეტები უნდა გაითვალისწინონ, რაც გრაფიკულ ხელოვნებაში ჩდება და შესაბამისად უკვე 5 მაისის შემდგომ ისინი იღებენ, თქვა ერთი კვირის განმავლობაში, ხო, ან თავარი შერჩევის კრიტერიუმში, რადგან მოყვარულებიც ყავს და ასე ყავს პროფესიონალები, რა თქმა უნდა, არის ის, რომ გათვალისწინებული უნდა იყოს მაქსიმალურად, თუნდაც ის ცოტა ინფორმაცია რაც არის, უნდა გაითვალისწინოთ შემოსავლა. რაც შეეხება როგორც ვიზიტორი, თქვენ გინდათ რომ მაგალითად თვალი ადევნოთ, ხო? ესეც ხდება ზუსტად ვებგვერდზე, სადაც თქვენ გამომწერი ხდებით და უკავშირდებით ვებგვერდს თქვენი საკონტაქტო მეილით და სრულად თავისი დღის წესრიგის ჩათვლით კვირეულის შესახებ სრული პროგრამა მოგდით, მათ შორის არის იგივე ონლაინ აუქციონი, რომელიც არის ერთის მხრივ საკმაოდ ახალი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საკმაოდ ისეთ დიდი გამოწვევაა, რომ ხელოვნების ნიმუშს ადამიანს შეეხოს, ხო? ანუ ესეც ერთის მხრივ გამოწვევა იყო ჩვენთვის, რომ ამის ინტეგრირება მოგვეხდინა ამ საიტზე. ძალიან მადლობა. წარმატებებს გისურვებ. 1 მაისამდე იქნება ციფრული ფესტივალი ხელოვანი ქალბატონების, რომელიც 1-დან 7 ივნისამდე. რომელიც მე მგონი ჩვენ იმდენად დაგვაინტერესა, რომ ჩვენი ტელემაყურებელიც ძალიან ჩაერთვება ამ პროცესში, როგორც მონაწილეთ, ასევე მაყურებლად. ახლა კი ერთ პატარა ძალიან მნიშვნელოვან საქველმოქმედო საღამოზე ვიტყვი 2 სიტყვას. 5 მაისს თაწმინდის პარკში 18 საათზე ანდერულში გამართება მუსიკალური და გასართობი დიდი გალა ვახშამი, რომელიც არის ევროპა დონა საქართველოს მიერ ორგანიზებული სიცოცხლის სფერი იასამანი, ასე ქვია საღამოს, რომლის თქვენს მიერ შეძენილი ბილეთების თითო კაპი კი გადაირიცხება ონკოპაციენტებისთვის. ევროპა დონა საქართველოს ძუძუს კიბოს, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში ძალიან კარგად მუშაობს და ძალიან ბევრ კეთილ საქმეს აკეთებს და მე იმედი მაქვს, რომ თქვენ დაინტერესდებით ამ საღამოთი. იქ დაგხვდებიან ატომეტოინდელაშა, ბლონდი, ძალიან ბევრი საინტერესო შემოქმედი იქნება, აუქციონი, გამოფენა, გაყიდვა, ასე რომ ძალიან სასიამოვნო საღამო იქნება, იმასთან ერთად რომ თქვენ ძალიან დიდ ქველმოქმედებას ჩაიდენთ, ასე რომ შევხვდებით ყველანი, იმედი მაქვს 5 მაისს. საათზე 11 პარკის ანდერველში. Ახლა კი გიმშვიდობებით. Შემდეგ შაბათს გვირამდ. ნახვამდის. დიდი მადლობა.